თვალშიდობის მზიანი და საკმაოდ თბილი დღე არის, ყოველს წარმატებულ დღეს გისურვებ. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა დავე პირველზე. Ну да გვაიწყდება, რომ შეგიძლიათ გვიყურათ ასევე ყველა სოციალური საშუალებით, რაც კი არსებობს ამ ქვეყნად და გმადლობთ რომ ხართ ჩვენთან კონტაქტზე ამ ქსელის საშუალებით. მივესალმები ჩვენს ემიგრანტებსაც, რომლებიც ახლა უცხოეთიდან გვიყურებენ და მათ განსაკუთრებით მოვიკითხავ ტევე პირველი სტუდიიდან. ძალიან ბევრი რამ მოხდა გუშინ ეკონომიკაში, გულისხმობთ სიახლეებს, მათ შორის ერთ-ერთი გახლდათ ჩვენთვის გამორჩეული პროექტი აწარმოეს საქართველოში. ახალი ეტაპი იწყება ამ პროექტის ირგვლივ, პროექტი, რომელთაც ბიზნეს მედია საქართველო აქტიურად არის დაკავებული ბოლო რამდენიმე თვეა რეორგანიზაციას და რებრენდინგს განიცდის. განცდაც და პროცესიც სასიამოვნოა, რადგან პროექტი შედგა და ფაქტია, რომ მონაგარი და ეფექტურობა მაღალია. პოზიტიური შედეგები სრულად ფარავს ნეგატივს, რომელიც არც არსებობს და თქვენ ვერ ნახავთ ბოლო სკეპტიკოსსაც კი, რომელიც შეიტანს ან დასვამს რიტორიკულ შეკითხვას. მანახეთ აბაერთი ეს თქვენი ნაკები საწარმოები. აი ამ გამქრალი, ასე თუ არ ყოფითი თუ ნეგატიურ ფონზე მომრავლდნენ საწარმოები, რომელთა სრულად ამოიღეს და გადასახადის სახით დაუბრუნეს სახელმწიფოს მათში ინვესტირებული თანხებიც. დაფინანსებული ბიზნესები აქტიურად თანამშრომლობენ ერთმანეთში, B2B ფორმატი და მეწარმეობის განვითარების სააგენტოს აქტიური ინტერაქცია აქაც წარმატებული გამოდგა. ბენეფიციარები შედარებით ნელი ტემპით, მაგრამ ცდილობენ ჩაანაცვლონ მოჭარბებული იმპორტი ყველა მიმართულებით და ამას ხარისხს და კონკურენტულ ფასს და ასევე სერვისსაც უპირისპირებენ. ეს არის ათასობით დასაქმებული და ათობით ახალი ანტერპრენიორი, რომელთაც ბიზნესის დაწყების, გაფართოების და ზრდის საშუალება მიეცათ. დღეს კი უბრალოდ გუშინ აწარმოეს საქართველოში ბიზნესი, აწარმოეს საქართველოში ექსპორტი და აწარმოეს საქართველოში ინვესტიცია. აი ეს ახალი სააგენტო ყველა ამ მიმართულებას, ბიზნეს, ექსპორტს და ინვესტიციებს, ეგრეთ წოდებული ერთი ქოლგის ქვეშ გაერთიანებს. რეორგანიზაცია ბენეფიციარებისთვის აიმე განსაკუთრებული სახის ცვლილებას არ გულისხმობს. განახლებული სააგენტოს დახასიათებისას პრემიერმა უპირატესად მოქნილობა, ეფექტურობა და მიზნობრიობა დაასახელა. გულშემატკივრობის და საქმიანი პარტნიორობის მიუხედავად პროექტის მიღწევების ჩამონათვალს მთავრობის თავმჯდომარეს მივანდობ და მოდი ერთად მოუსმინოთ დილა ადრიან გიორგი კვირიკაშვილის კომენტარს აწარმოეს საქართველოსთან დაკავშირებით. პროგრამის დაწყებიდან დღემდე მხოლოდ ინდუსტრიული კომპონენტის ფარგლებში დაფინანსდა 170-მდე პროექტი და მათი ჯამური ინვესტიცია 400 მილიონ ლარამდეა. მხოლოდ ამ ინვესტიციების საშუალებით ჩვენს ქვეყანაში 7000-ზე მეტი სამუშაო ადგილი გაჩნდა. განახლებული სააგენტო ახალ სიცოცხლეს განახლებული შემადგენლობით გააგრძელებს. ცვლილებებია სააგენტოს ტოპ მენეჯმენტშიც, სააგენტოს ხელმძღვანელობას მარიანა მორგოშია იბარებს. უწყების საქმიანობას კი კურირებას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გიორგი ჩერქეზიშვილი გაუწევს, რომელიც ასევე უსტუმრობდა გუშინ და საქმის კურსში ჩაგვაყენა ახალ სააგენტოს დეტალებთან დაკავშირებით. გულწრფელ წარმატებებს უსურვებ მათ და მადლობა მათ წინამორბედებს პროექტის ამუშავებისთვის, მისი განვითარებისთვის და იმ შედეგისთვის, რომელზეც სულ რამდენიმე წამის წინ პრემიერისგან სიამაყით წარმოდგენილს ვისმენდით შედეგებს და მონაგარს. ასევე მადლობა მათ, ვინც დარჩა და აგრძელებს მუშაობას. მოკლედ მადლობა ყველას, მადლობა ანა კვარაცხელიას, კეთი ბოჭორიშვილს, ოთარ ანთიას, დინოს ხიტლაძეს, თეო ბაბუნაშვილს, რომელიც კვლავ არ გვაკლებს ყურადღებას იმ შესაძლებლობისთვის, რომლითაც ბიზნეს მედია საქართველოს მაყურებელი ხედავდა სააგენტოს და იმ ადამიანებს მეწარმე ბენეფიციარების შრომის შედეგს, რომელთა წარმოებებიც რეალურად ქმნიან ქართულ ეკონომიკას. წინ გამოწვევების მთელი კასკადია სააგენტო ექსპორტის მხარდაჭერის გაძლიერებას და ქართველ და უცხოელ შემსყიდველებთან უფრო აქტიურ მუშაობას გეგმავს. ეკონომიკის მინისტრმა დაანონსა კიდეც, რომ სააგენტო ასევე აქტიურად ითანამშრომლებს ეკონომიკურ ატაშეებთან, რომელთა წარდგენა სტრატეგიულ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში დაახლოებით 4 თვეში, ანუ სექტემბრიდან დაიწყება. ატაშეები არის, ასე ვთქვათ, დამხმარე კომპონენტი, ფასილიტაციის კომპონენტი. ხელს უკვე არაფერი არ უშლის, იქნება ძალზედ მკაცრი შერჩევითი ნაწილი.
როგორც მიზნობრივი ბაზრების და შეთაბამისად ქვეყნების, ასევე კონკრეტულად მიზნობრივი კანდიდატების ამ პროცესის დაწყებას ვაპირებთ უახლოეს პერიოდში. ამავე თემაზე გიორგი გახარიასთან ერთად შეგვიძლია მოუსმინოთ საგარეო საქმეთა მინისტრს და ასევე განახლებული სააგენტოს ხელმძღვანელსაც. მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, უკვე პროცედურების შეთანხმებულია ორი სამინისტროს თანამშრომლობის მიმართულებით, როგორც მოგეხსენებათ, ეკონომიკის სამინისტრო და საგარეო საქმეთა სამინისტრო ერთობლივად განახორციელებს ამ პროექტს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს შესაბამისი კვალიფიკაციის კადრების შერჩევის პროცესი, ამის შემდეგ მოხდება მათი გადამზადება და უკვე განთავსება პრიორიტეტული მიმართულებებით პრიორიტეტულ პროექტებში. იქნება ტრადიციული და ერთი რასაც დავამატებთ, ამაზე მიმდინარეობს ახლა მუშაობა, ეს არის აზიური ქვეყნები, კერძოდ ჩინეთი აუცილებლად იქნება წარმოდგენილი და ფიქრობთ ასევე გალფის ქვეყნებიდან დამატებას. სიახლე არაა ის, რომ სააგენტოს შედეგები და საექსპორტო თუ საინვესტიციო გეგმები ბიზნეს სექტორისთვის განსაკუთრებულ ინტერესს წარმოადგენს, ამიტომაც იყო და რჩება აწარმოეს საქართველოში იმ გამონაკლის შემთხვევათაგან, როცა მთავრობის როლი ბიზნესის განვითარებაში განსაკუთრებულ კომპლიმენტს და შექებას იმსახურებს. ექსპორტის ახალისება, ეს არის ის ასპექტი, რომელსაც სახელმწიფო აქამდე ახორციელებდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ ეხლა შესაძლებლობა სახელმწიფოსთან ერთად ბიზნეს სექტორსაც ეძლევა სახელმწიფოს დახმარებით თვითონაც ჩაერთონ ამ საკითხში და მოხდეს ამის ახალისება. წარმომადგენლობებში ეკონომიკური ატაშატის და ატაშეების ინსტიტუტის შექმნა ნამდვილად ხელშეუწყობს ამას, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც მაგალითად ინფორმაციის სწორი ინფორმაციის დროული ინფორმაციის შესაბამისი პირებისათვის აი ამის ახალისებას აქვს დიდი მნიშვნელობა. ფაქტიურად ყველა უმრავლესობა ქართული ბანკების საშუალებით არის ჩართული, TBC ბანკი არის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე და ჩვენ ვფიქრობთ აი ახალ სიახლეებს, რაც ახლა დღეს იყო საუბარი, ამ პრეზენტაციის შემდეგ კიდევ უფრო გავაფართოვებ ჩვენ მუშაობას. თავრობის წევრები იგი აცხადებენ, რომ ახალი სტრუქტურა კადრების და ფინანსური რესურსის ოპტიმიზაციის შედეგად შეიქმნა. ეკონომიკის მინისტრისაგან ცნობილია, რომ თუ ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით საინვესტიციო სააგენტოში შრომობდა 25 ადამიანი დაახლოებით, ახლა 7 ადამიანი იმუშავებს, რაც შეეხება სააგენტოს ბიუჯეტს, ის დაახლოებით 51 მილიონი ლარია და როგორც მარიანა მორგოში აცხადებს, ამ მხრივ წესრულებები არ იგეგმება. მარიანას განსაკუთრებული წარმატებები მინდა უსურვო, ვიდრე ახალ პოზიციაზე დაინიშნებოდა სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი გახდათ. ამ სტუდიასაც სტუმრობდა, ცხადია, ნინო ზამბახიძის რუბრიკის სტუმარი იყო, თუმცა პირადად მქონდა პატივი მასთან და კიდევ 25-ოდე გამორჩეულ წარმომადგენელთან ერთად განვლო EPRC-ის მიერ ორგანიზებული სტენფორდის უნივერსიტეტის სპეციალური კურსი ლიდერებისთვის. ეს საზოგადოების უფრო ფუკუიამას კურსის სახელით არის ცნობილი, ხო და აწარმოე საქართველოს დღევანდელი ხელმძღვანელი სწორედ ამ სკოლის, აი ამ კურსის ეგრეთ წოდებული კურსდამთავრებულია. იმედია გვექნება საშუალებები და საშუალება უფრო სწორად უახლოეს მომავალშიც კვლავ უმასპინძლოთ მარიანა მორგოშიას ამ სტუდიაში. ცვლილებების ტემპები ისე დაჩქარდა ჩვენი სტუდიის ფონზე, რომ დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს უკვე კარგა გემრიელა და მე მგონი უფრო სასიამოვნო დაუჭრელდა თვალი და თვალები ღიმილიან პოზიტიურ და რაც თავარია ჯამთელ დღეს უსურებ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრებს. კარგად მოემზადეთ საქმიან დილისთვის. მანამდე კი ანა ლაპიაშვილს გარდა იმისა რომ მივესალმები, ასევე ვკითხავ რომ რა ხდება ჩვენ თავს, ანუ ძალიან ლამაზია და მე მომწონს ესეთი ფერები საქმიან დილის სტუდიაში, მაგრამ ამჯერად რა მოიფიქრე? Ну интерьерის დიზაინერებს ვერ ვიჩენებ, დილან ფილების გიორგი, მიესალმები მაყურებელს. ამაზე უფრო ვცლად და კომპეტენტურად განცალაღითესთან ისაუბრებ, ზუსტად 3 საათში. ინტერიერის დიზაინთან დაკავშირებით საინტერესო რჩევებს მოისმენთ, თუმცა გეტყვით, რომ საქმიანი დილის ფონი დამსახურება არის და ინსპირაცია დღევანდელი იუბილარის ჟუან მიროსის. შეხოთაშორის გუშინ აღმოაჩინე, რომ ბარსელონაში ნანახი ერთი ჩემი და ჩემი მეგობრებისათვის სახასიათო მორიგ ისტორიასთან დაკავშირებული სკულპტურის ავტორი გახლავთ. კატალონიელი მხატვარი და აკ
კერამისტი სწორედ ბარსელონაში დაიბადა 1893 წლის 20 აპრილს. სურეალისტი მხატვარი იყო და ნამდვილად გამორჩეული ფერებით წარმოდგენილი. კარგ მხატვრობას, კარგი მუსიკა სჭირდება და ამ ნახატების ფონზე მოდი დილის ფონი კიდევ დიფარფლი იყოს. დღეს, იმიტომ რომ ზუსტად ამ დღეს 1968 წელს დაგეგმილი კონცერტისათვის, პირველი კონცერტისათვის, ხვათაშორის შეერჩიეს ჯგუფის წევრებმა, ჯონ ლორდინმა, რიჩი ბლეკმორმა და იენ პეისმა, მათთან როდ ევანმა და ნიკ სემპერმა ჯგუფის სახელი. და არც მეტი არც ნაკლები ეს სახელი ერქვა ხვათაშორის რიჩი ბლეკმორის ბებიის საყვარელ სიმღერას და სწორედ ამიტომ დაერქვა ლეგენდარულ ჯგუფს დიპ პარპლი. მოგლე ეს სიმღერა თავისი სათაურით პარლამენტში მორიგი საკანონმდებლო პაკეტის საპატივსაცემლოა შერჩეული. მე მაქვს ეს ტიკონიურული ეჭვი. მიდასწრებ. კი. აი რის საპატივსაცემლოდ გადაწყვიტა უცნობმა ხაშურელმა დრონით ფრენა? ეგ ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ ფაქტია რომ მოყვარულებმა ესეთი კადრები დააფიქსირეს. სოციალური ქსელი ჩაი. ყველამ ვიდეო ამაზე გეუბნებოდი ზუსტად იმ დღეს. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო რომ ისეთი კადრია შერჩეული გარდა ჰამაკისა ჩანს რაღაც ნაწილში ის შადრევანი რომელთაც ვერც შეუძლებელია რომ ხაშური არ იცნო. ხო. და მე ვიცი რა შემთხვევაში მოკითხველი და ხაშურელებს და ფიდობიანი ფრენა. გაუმარჯოს ხაშურელებს და სანამ ამ რინგს მოიძიებ და თავისი დრონით აი კიდევ ერთი დასტური რომ ჩვენ ყველაფერი შეგვილია მათ შორის ისეთი გაფრენილი გვა ქართველებს რომ არ უნდა ჩამოვიდეთ ზემოდან ქვემოთ და მაქსიმალურად ახალი იდეები და მაქსიმალურად ამბიციები და მეტი შერეკილები ამ ქვეყანას საიმისოთ რომ რა შეიძლება სწრაფად წავიდეთ წინ ეს ქვეყანა გამდიდრდეს და გამდიდრდეს ჩვენი ოჯახები მაგრამ როგორც იქნება გავარკვიე რომ ეს კადრები ნატახტარის სარეკლამო კლიპისთვის მზადებისას შემთხვევით გადაიღეს და მოკლედ მარტივად გეტყვით ხომ გითხარი რომ გაფრინდები არ მეთქი და აი ახლა თქვენ რაც გინდა ის დაიდა გაფრინდები ხაშუში პლენა დაიწყეს აი ამ ფანტასტიკური მუსიკის ფონზე რომელიც ხოლმე ხოლმე ჩვენი მტარვალი საეთეროს გამო რამდენიმე წამი გაგრძელდება კიდევ ამის შემდგომ უკვე ვნახოთ კიდევ რა მოხდა ღირსშესანიშნავი დღევანდელ დღეს საქართველოსა და მსოფლიოში მე მგონი უკვე დროა რომ გავუშვათ და ვანახოთ ჩვენს მაყურებელს კალენდრის კოლაჟი, რომელიც უკვე დავანონსე. ნახოთ კალენდრის კოლაჟი და მალე დაგებრუნდებით. 1922 წლის 20 აპრილს სრულიად საქართველოს ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის საბჭოებისა და სახალხო კომისართა საბჭოს მიერ მიღებული დეკრეტი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი შეიქმნა. დეკრეტის მიღებაზე ხელს აწერდნენ საქართველოს ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის საბჭოების თავმჯდომარე ფილიპე მახარაძე, სახალხო კომისართა საბჭოს თავმჯდომარე სერგო ქავთარაძე და ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის მდივანი ფილიპე გალანდაძე. საკუთარ წარმომავლობას და ბიოგრაფიის გარკვეულ დეტალებს ის საგულდაგულოდ მალავდა. პოლიტიკური კარიერის დასაწყისში გასაიდუმლოების ფაქტს ასე ხსნიდა: ჩემმა პოლიტიკურმა მოწინააღმდეგეებმა არ უნდა იცოდნენ, საიდან მოვდივარ და როგორი ოჯახის შვილი ვარ. ბიოგრაფიები კი ვარაუდობენ, რომ ამის მიზეზი ჰიტლერის ბურუსით მოცული და ინცესტით დამძიმებული წარმომავლობაა. დიდი დიქტატორი ადოლფ ჰიტლერი 1899 წლის 20 აპრილს დაიბადა. 1770 წლის 20 აპრილს ასპინძის ბრძოლა გაიმართა ერეკლე მეორის სარდლობით ქართულთა ლაშქარი ოსმალებს დაუპირისპირდა. ამ ბრძოლის წინ საქართველოში შემოსულ რუსთა საექსპედიციო რაზმს, რომელსაც ამიერკავკასიის ფრონტზე ოსმალთა ძალების ნაწილი უნდა მოეზიდა, ერეკლე მეორემ რუს-ქართველთა ერთობლივი ძალით ახალციხეზე გალაშქრება შესთავაზა. მისი მიზანი იყო მესხეთის გათავისუფლება ოსმალთა ბატონობისგან. რუსთა სამხედრო რაზმს გენერალი ტოტლებენი მეთაურობდა. მაშინ როდესაც მებრძოლებს უკვე აღებული ჰქონდათ რამდენიმე ციხე და მტრის პოზიციებს ასუსტებდნენ ტოტლებენი თავის რაზმით თურთ მოულოდნელად უკან დაბრუნდა. მტერმა დროიხელთა ციხიდან გამოიჭრა და თავს დაესხა ქართველებს. ერეკლე მეორემ სწრაფი კონტრშეტევით უკუაგდო მტერი და ასპინძისკენ დაიძრა. 20 აპრილს ასპინძის ველზე ოსმალებსა და ქართველებს შორის ბრძოლა გაიმართა.
ასეთი ხაშურში ფრენენ ასწავლი ჰამაკები და ჩვენს გარშემო დიფარფლი საინტერესო მუსიკის ფონზე. ნუ ჩვენს პირადა ჯანს უკრახეთ. გემოვნების ამბავია, გემოვნების ამბავია. დიდასწორებ. მოკეთ ის დრო არის რომ გადავხედოთ დღევანდელ საქმიანდილის ანონსაც, ვინ იქნებიან ჩვენთან ერთად მომდენო 3 საათის განმავლობაში ვიწყებს საქმიანად დღეს ტევა პირველი სტუდიიდან და მოკლედ ვიცნა დაელოთ მომდენო რამდენიმე საათში. აპრილის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ლაშა გურგანიძე თბილისის ბანკის ინოვაციური პროექტების მენეჯერი თეთი ებანოიძე იმპაქტ ჰაბ თბილისის დამფუძნებელი ნინო პატარაია ილიაუნის ბიზნესის სკოლის დეკანი ჯაკო თავაძე თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტებთან ურთიერთობის კოორდინატორი მარიამ მებურიშვილი ამავე უნივერსიტეტის სტუდენტების კარიერული განვითარების ცენტრის კოორდინატორი ნიკა ქარდავა პროფესორი ჯორჯიაჩის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორი მარია მასათიანს საერთაშორისო სავაჭრო პალატის ძრავი ქონების კომიტეტის თავმჯდომარეს რემაქს კაპიტალის მართულ პარტნიორს მასპინძლობს. დიდიდან საქმიანად იწყებს დღეს ზაზა აბაშიძე და მისი სტუმარი ბერიკო სუხიაშვილი ფაქტჩეკის ანალიტიკოსი და რა თქმა უნდა სან-ფრანცისკოდან შემოგვიერთდება ანა გვალია. თუა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელევიზორზე. და ეს არის ჩამონათვალე ადამიანებისა, რომლებიც არც მეტი არც ნაკლები შემდეგი 2 საათ ნახევრის განმავლობაში შემოგვერთდებიან სტუდიაში, დაახლოებით 3 საათის განმავლობაში, ვიდრე ქალების ნარატივი დაიწყება ტევე პიროზე. გმადლობთ, რომ გვიყურებთ ამ არხზე და გმადლობთ, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 93.5 და FM 102.8. მიესალმები ყველას და მათ შორის ჩვენს რადიო მსმენელს. დიდი მადლობა ინტერაქციისთვის და საკმაოდ აქტიური მიწერმოწერისთვის ყველას, ვინც ეხლაც ჩვენთან ავშირზეა და მოდი ახლა ცოტა დავაგვიანეთ კიდეც პროლოგებით მე და ანა ლაპიაშვილმა და მასთან ვინაცვლებ ჩვენი ეგრეთ წოდებული ნიუსრუმის ლოკაციაზე, საიდანაც იგი პირველ ყოვლას წარმოგვიდგენს ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე ახალი ამბების. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. ძუერტები მისამებს ჩვენ ინტერნემაყურებლებს და რადიო მსმენელებს მიმართა დრო რო აღარ დავკარგოთ სულ რამდენიმე წამში გაგაცნოთ ბიზნესი ახლების პირველ ნაწილს. საერთაშორისო საავლუტო ფონდმა წევრი ქვეყნების ეკონომიკური მაჩვენებლები განაახლა, რომლის მიხედვითაც საქართველოს 2017 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5.2%-დან 3.5%-ამდეა შემცირებული და ფონდის ინფორმაციით 2017 წელს მსოფლიო ეკონომიკა 3.5%-ით გაიზრდება, განვითარებული ქვეყნების ეკონომიკა 2%-ით, განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკა 4.5%-ით. 2016 წელს ორთელ 90%-იანი ეკონომიკური ზრდის ტემპი საქართველოს მსოფლიოს ქვეყნებს შორის 98 პოზიციას იკავებდა, ხოლო 2016 წლის პროგნოზის თანახმად 75 პოზიციაზე უნდა იყოს. 2016 წელს ეკონომიკური ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი ნაურუში 10.4%-ია ნავარაუდები და ერახში 10.1%. ყველაზე მეტად კი ვენესუელას -18%-იანი ზრდა აქვს, ანუ კლება, და სამხრეთ სუდანის შემთხვევაში -13.8%-ი არის ეკონომიკის შემცირება. 3.8%-ით შემცირდა აზერბაიჯანის ეკონომიკა და 0.2%-ით რუსეთის ეკონომიკა. საავლუტო ფონდის პროგნოზის თანახმად 2017 წელს ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპი ლიბიაში 53.7%-ი დაფიქსირდება, მიანმარში 7.5%, ეთიოპიაში ასევე 7.5% და ყველაზე მეტად 7.4%-ით ვენესუელას ეკონომიკა შემცირდება. რუსეთის ეკონომიკა კი გაიზარდება 1.4%-ით, ხოლო უკრაინის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი 2%-ით არის განსაზღვრული. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი გახარიას ინფორმაციით, ეკონომიკური ატაშეების შერჩევა დაახლოებით 4 თვის განმავლობაში გაგრძელდება და მისი თქმით კანდიდატურები უმკაცრესი კრიტერიუმებით შეირჩევიან. ატაშეები ძირითადად საქართველოს სტრატეგიულ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში დაინიშნებიან, რომელთა შორის არის ჩინეთი და სპარსეთის ყურის ქვეყნები. ეკონომიკური ატაშეების ინსტიტუტის ამოქმედებას მთავრობა მიმდინარე წლის სექტემბრიდან გეგმავს.
ყოველ 15 წუთში საპატრულო ეკიპაჟი იქნება გამოსაძახებელი. ის განცხადება სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელმა შალვა ალავერდაშვილმა თამბაქოს მოწევის შეზღუდვასთან დაკავშირებულ კანონ პროექტზე გააკეთა. ის ამბობს, რომ საპატრულო ეკიპაჟის გამოძახების საჭიროება ძირითადად სარესტორნო ბიზნესში იქნება. Რჩება რესტორნების პრობლემა. რესტორნების ამის ადმინისტრირების პრობლემა, როცა განსაკუთრებით დაპრაგებ დიდ ბანკეტებზე და ეს ვთქვათ, დიდ თავშეკლის ადგილებზე, სადაც 200, 300, 400, 500 კაციანი სუფრები იმართება. აი ეს არის საკმაოდ ადმინისტრირების თვალსაზრისით საკმაოდ პრობლემატური და ჩვენი ესე ვთქვათ პრობლემა არ გვინდა რომ იყოს ის, რომ ჩვენ გავხდეთ ესე ვთქვათ მომსახურების სერვისი გახდეს ჩხუბის პირველი ხაზი. აქედან გამომდინარე ჩვენ ნამდვილად გვინდა რომ ამ თემას გავემიჯნოთ, გვითხარით როგორ გავაკეთოთ ეს და ამ ბრძოლაში პირველ ხაზზე და გვაქცევთ, ანუ პირდაპირ ვიძახი ყოველ შემთხვევაში ავტომატურად გამოვიძახეთ პატრულს ერთი, იმიტომ რომ ჩვენი ობიექტი არ დაჯერებდეს. სვანეთის სივრცითი მოწყობის და მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მუშაობა 2018 წლის იანვარში დასრულდება. ამ გეგმაზე მომუშავე კომპანია გეოგრაფიკში საქმის კურსს განაცხადებს, რომ ამ ეტაპზე კვლევითი სამუშაოები ადგილზე დასრულებულია. მაისიდან კი ადგილობრივ მოსახლეობასთან და მუნიციპალიტეტთან მისი განხილვა მოხდება. გეგმაში მნიშვნელოვან ადგილს სვანეთში სამთო ტურიზმის განვითარება იკავებს, მათ შორის ახალ ლოკაციებზე, ისეთზე როგორიც არის უშბა და მისი მიმდებარე ტერიტორია. ახური ტრადიციული მეღვინეობა სასტუმროს გურჯაანის რაიონში ახაშენში აშენებს. კომპანიის ხელმძღვანელი ზურაბ ჩხაიძე საქმის კურსთან ამბობს, რომ ადგილზე 35 ნომრიანი სასტუმრო იქნება. ინვესტიციის მოცულობა 2 მილიონ ლარს შეადგენს. ზურაბ ჩხაიძის ინფორმაციით, ეს სასტუმროს მშენებლობა უახლოეს პერიოდში დაიწყება და დაახლოებით 10-12 თვე დასჭირდება მის გახსნას. წელს თხილის მოსავალი უამინდობამ და მავნებლებმა გაანადგურეს. ესეც თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარის მიერ მოწოდებული ინფორმაცია საქმის კურსისთვის. მისი თქმით, ქართული თხილის ექსპორტის მკვეთრი შემცირების მიზეზი პირველ კვარტალში სწორედ ცუდი მოსავლიანობა იყო. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით კი პირველ კვარტალში თხილსა და კაკლის ექსპორტმა 17 მილიონი დოლარი შეადგინა, წინა წელს ეს ციფრი 32 მილიონ დოლარს შეადგენდა. 2016 წელს საქართველოში ნათესი ფართობების მოცულობა შემცირდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით, ნათესი ფართობის ჯამური მოცულობა 2016 წელს 239000 ჰექტარი იყო, 2015 წელს კი 308000. ნათესი ფართობებიდან 59000 ჰექტარი საშემოდგომო კულტურებზე მოდის, 180000 ჰექტარი კი საგაზაფხულო კულტურების ნათესებზე. Facebook-მა კიდევ ერთი სიახლე, ახალი სოციალური ქსელი Facebook Space-ი წარადგინა. შედეგად კი მომხმარებელს შესაძლებლობა ეძლევა ნაცნობებს ვირტუალურ რეალობაში ეკონტაქტოს. ჯერჯერობით ახალი სოციალური ქსელი მხოლოდ იმ ადამიანებზეა გათვლილი და მორგებული, რომლებსაც Oculus Rift-ის მოწყობილობა აქვს. მოგვიანებით კი ეს პროექტი უკვე მორგებული იქნება სხვა დანარჩენ პლატფორმებზეც. აზერბაიჯანში ბუნებრივი აირის და ნავთობის მოპოვება შემცირდა. იანვარ-მარტში ქვეყანაში ნავთობის მოპოვება 9.4 მილიონი ტონა შეადგინა, რაც 9.9%-ით ნაკლებია გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებთან შედარებით. გაზის მოპოვების შემცირება კი 6.8%-ით არის. Yahoo-მ პირველ კვარტალში მოგების მიღება და შემოსავლების ზრდა შეძლო. კომპანიის მოგება 99 მილიონი დოლარი შეადგინა. Reuters-ი აღნიშნავს, რომ Yahoo-ს შემოსავლები 22.1%-ით გაიზარდა და 1.3 მილიარდი ამერიკული დოლარი დააფიქსირა. მიმდინარე კვარტალში Yahoo-სთვის, როგორც დამოუკიდებელი კომპანიისთვის, ეს უკანასკნელი იქნება. ამის შემდეგ მისი ძირითადი ბიზნესი კომპანია Verizon-ის მფლობელობაში გადავა, რომელმაც ამაში გადაიხადა 4 მილიარდ 400 მილიონი დოლარი.
ამერიკის შეერთებულ შტატებში უცხოელებზე დროებითი სამუშაო ვიზების გაცემის პროგრამის გადახედვა იგეგმება. ქვეყნის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა შესაბამის განკარგულებას ცნობილი სახელით იყიდი ამერიკული დაიქირავე ამერიკელი ხელი უკვე მოაწერა. BBC აღნიშნავს, რომ ეს მოულოდნელობა არც ყოფილა, რადგან საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ტრამპმა პირობა დადო, რომ სრულად დახურავდა დროებითი სამუშაო ვიზების H1B გაცემის პროგრამას. ტრამპმა დაავალა შინაგან საქმეთა და იუსტიციის, ასევე უსაფრთხოების სამინისტროებს წამოაყენონ წინადადებები ამ პროგრამის შეცვლისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა მაღალკვალიფიციური კადრების მოზიდვისათვის ყოველწლიურად 85,000 სამუშაო ვიზას გასცემს ლატარიის პრინციპით. პროგრამი ძირითადად ტექნოლოგიური სექტორის სარგებლობს. გასულ წელს კი მსგავსი ვიზის მისაღება 216,000 ადამიანი განაცხადი იქნა წარმოდგენილი. BBC აღნიშნავს იმასაც, რომ ტრამპის მეუღლე მელანიაც შეერთებულ შტატებში სწორედ ამ ვიზით ჩავიდა და მოდელობის კარიერაც სწორედ ასე დაიწყო. ახლა დრო არის, რომ დღევანდელ დღის წესრიგსაც გადავხვედოთ, რომელიც ხოთაშორის ადრიანა დილის 9 საათზე იწყება. ზუსტად ამ დროს Holiday Inn-ში საქართველოს სტრატეგიის და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდის და სტრატეგიული პოლიტიკის ინსტიტუტის ერთობლივი ორგანიზებით სამხრეთ კავკასიის უსაფრთხოების მეოთხე ფორუმი იწყება, რომელსაც პრემიერ-მინისტრი გახსნის. 11 საათზე კი სასტუმროში რედისონ ბლუბერია ევროკავშირის პროექტის მერები ეკონომიკური ზრდისთვის ოფიციალური დაწყებისადმი მიძღვნილი კონფერენცია გაიმართება. ასევე 11 საათზე ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოსა და ტერაბანკ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება დაგეგმილი ინტერნეტ აუქციონის პორტალს ახალი პარტნიორი ბანკი სწორედ ტერაბანკის სახით ემატება. 11 საათზე კი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისში გაიმართება პრესკონფერენცია, რომელიც ორგანიზაციის მიერ მომზადებული საკანონმდებლო წინადადებების თემას ეხება, კონკრეტულად კი საკანონმდებლო ინიციატივა ანტიდასალური პროპაგანდის წინააღმდეგ იქნება შერჩეული ამ შემთხვევაში. ასევე 11 საათზე სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში საჯარო შესყიდვები დაინტერესებულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, think tank-ის და მედიის წარმომადგენლებთან იგეგმება შეხვედრა. მოკლედ ასეთი არის დღე, სწორედ დატვირთული დილის საათებში. შუა დღეს მე ვნახოთ რა იქნება, თუმცა დარწმუნებულია, რომ ყველა ამ ინფორმაციას და შესაბამის მონაგარს საქმის კურსში აუცილებლად მოისმენთ და გაეცნობთ სხვა საინტერესო თემებთან ერთად. საქმიანი დილის ეთერში კი ახლა ამ ვალუტის მიმოხილვის დრო არის, რომელსაც შოთა შემოგვერთება. მოგესალმებით. დღევანდელ დღეს ლარისთვის პროზიტორს ვერ უწოდებთ. ლარი გაიაფთა ყველა ვალუტის მიმართ ეგვიპტური გირვანქის გარდა. შეიძლება ეს იმითაც იყოს განპირობებული, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 3.5%-ამდე შეამცირა. დავიწყოთ დოლარით, რომელიც თითქმის 4.5-ით გაძვერდა და მისი ფასი 2 ლარსა და 39.1 ოდნავ აღემატება. ევრო მთელი 3.5 ლარით გაძვერდა და მისი ფასი 2 ლარი და 57 თეთრია. დიდი ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგი 6 თეთრზე გაძვერდა და 3 ლარი და 7.5 თეთრი ღერს. ლირა თითქმის 1 თეთრით გაძვერდა და მისი ფასი დაახლოებით 65.5 თეთრს შეადგენს. ასე რუსული რუბლი 2.5-ზე 21-ით გაძვერდა გუშინ და თითქმის 2 თეთრით დღეს და 4 ლარი და 27 თეთრს. აზერბაიჯანული მანათი თეთრის დაახლოებით 3.4-ით გაძვერდა და ლარი და 42.5 თეთრს. უცხოურ ბირჟებზე მდგომარეობა გუშინდელის შემდეგ დიდად არ შეცვლილა. როგორც მოგახსენეთ, გუშინწელი დოლარი მკვეთრად დაეცა ძირითადი ვალუტების მიმართ ამერიკა-კორეის გარშემო დაძაბულობის გამო, თუმცა გუშინ დოლარსა და 7 ცენტის ნიშნულზე შეკავდა ევროსთან მიმართებაში, ხოლო გირვანქა სტერლინგმა 2.5-ის სიძვრის რეკორდი მოხსნა მას შემდეგ, რაც პრემიერმა ტერეზა მეიმ გამჟღავნა არჩევნების ადრე ჩატარების გეგმა. დღეს ფუნტის ფასი ზრდად შეფერხებულია და დოლარი ძალას იკრებს. უსაფრთხო სავალუტო ზონაზე მოთხოვნა კლავინდებურად მყარია და შესაბამისად გამყარებული იენიც ოდნავ თმობს პოზიციებს. უფრო ზუსტად გირვანქა სტერლინგი კვლავ თითქმის გუშინდელ ნიშნულზეა დოლარის მცირე გაძვირებით და ბრიტანული ვალუტის 1 ერთეული დოლარი და 28 ცენტი ღერს, ხოლო 1 დოლარის ფასი იენისთვის 109-მდე გამყარდა გუშინდელი 108-ის შემდეგ.
დოლარი მოძლიერდა ბიტკოინის მიმართაც, ასე $5 დღეს ერთი ბიტკოინის ფასი $1,186. Да, 2017 წლის იანვარ-მარტში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა, მცადე საუბარია არადეკლარირებული ვაჭრობის გარეშე მონაცემებზე, არის $2,285,000,000. და წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 18% მეტი გახლავთ. აქედან ექსპორტი არის $567,000,000. ეს კი 30% მეტია, ხოლო იმპორტი $1,708,000,000. აქაც მეტობა გვაქვს 15%. ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამ ყველაფერში გახლავთ საქართველოს უარყოფითი სავაჭრო ბალანსი. 2017 წლის იანვარ-მარტში ეს გახლავთ $1,122,000,000 და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 50% შეადგინა. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 468 მილიონი შეადგინა, რაც 32% აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. და მოდი ახლა გადავხედოთ ჩვენ ბიზნეს გადაცემებით, ამიტომ გამოირჩევა ეს, რომ მარტივი გადმოცემის და ნარატივის საშუალებაც არის. ახლა შემოგთავაზებ 2017 წლის იანვარ-მარტში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში 66% შეადგინა. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები არის თურქეთი $331,000,000, რუსეთი $255,000,000 და აზერბაიჯანი $207,000,000. საქართველოს 10 უმსხვილესი საექსპორტო პროდუქტები კი შემდეგნაირად გამოიყურება. ეს გახლავთ: სპილენძის მადნები და კონცენტრატები 17%, ფეროშენადნობი 14%, მსუბუქი ავტომობილები 6%, აი აქ მოდის, ანუ მეოთხე ადგილზე ყურძნის ნატურალური ღვინოები 5.4%, სამკურნალო საშუალებები, რომელიც თუ რაღაცა 1.1%, 5.3%-ია ჩამორჩება ნატურალურ ღვინოებს, ანუ სპირტიანი სასმელები კი მეოთხე ადგილზე გახლავთ, მინერალური წყლები მეექვსეზე 3.9%, და ამას მოყვება აზოტოვანი სასუქები, ოქრო, თხილი და სხვა, კაკალი 3%. ეხლა კი კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც გუშინვე Forbes-მა და მისმა ანალიტიკოსებმა გაავრცელეს, მიმდინარე წლის იანვარ-მარტში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა ევროკავშირის ქვეყნებთან, როგორც გითხარით, $651,000,000 შეადგინა, რაც 26% მეტია 2016 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. აქედან ექსპორტი გახლდა ევროკავშირში მხოლოდ $159,000,000, რაც 44% მეტი გახლავთ, ხოლო იმპორტი ასევე ევროკავშირის ქვეყნებში $491,000,000. აქ მატება 21%-ია. და საქართველოს საგარეო სავაჭრო ევროკავშირის საგარეო სავაჭრო წილმა, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ქვეყნების წილმა უბრალოდ 28% შეადგინა ჩვენს ბალანსში, მათ შორის ექსპორტშიც 28% და ასევე იმპორტშიც 28%. და ბოლოს, იანვარ-მარტში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან, იანვარ-მარტთან შედარებით, ყველაზე მნიშვნელოვანი ზრდა მაინც ფიქსირდება ესპანეთის $21,000,000, რუმინეთის $14,000,000, პოლონეთის, ლიტვის და ბულგარეთის მიმართულებით. ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა იტალიაში, აქ შემცირება არის $5,000,000, გერმანიაში $2,700,000 და საბერძნეთში. ჩვენ კიდევ ვაანალიზებთ ამ მონაცემებს, რომელიც გუშინ წინ გვიან საღამოთი მივიღებ და შემდეგ კვირაში ალბათ შესაბამისი ანალიტიკით უკვე წარუდგებით ჩვენს პარტნიორებთან ერთად, საინვესტიციო ბანკი გალტენ ტაგარტი, რომელიც გახლავთ აღნიშნული რუბრიკის წარმოდგენები. და ვინაცვლებ კვლავ ანავაპიაშვილთან, რომელიც ამ ბლოკის ბოლო ინფორმაციას შემოგთავაზებს. ვიდრე გავალთ რეკლამაზე, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ტელემაყურებელი და რადიო მსმენელი დიდი ყურადღებით ელის ინფორმაციას ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით. აბა ანა, დაგვაიმედე. კმს ეროვნული სააგენტოს მონაცემს ნაბინდოს და დავიმედდეთ, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება მათივე ინფორმაციით ამიერკავკასიის აღმოსავლეთიდან შემომავალი გრილი ჰაერის მასებით. ამიტომ დასავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას უნდა ველოდოთ, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, ნიქროლებს აღმოსავლეთის გარეთ.
დაახლოებით 10-15 მეტრი ძამში. ეს შეხება აღმოსავლეთ საქართველოს სააგდროგამოშვებით ღრუბლიანობის მატება არის. ნავარაუდევით, დღის ბოლოს კი ზოგან შესაძლოა მცირე წვიმაც იყოს და თან ელჭექით. და იქროლებს ქარი 8-13 მეტრი ძამში. სოხუმს რაც შეეხება, მუნალექოთ ჩაარვის დღე და 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბათუმში 25 გრადუსი იქნება, ქობულეთში ასევე 24 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 26 გრადუსია ნავარაუდევი. ზუგდიდში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 25, ონში 20 გრადუსი, გორში 25 გრადუსი არის მოსალოდნელი, ცხინვალში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მარნეულში კი 25 გრადუსია მოსალოდნელი, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში 20 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები მაქსიმალურ ტემპერატურას, ბორჯომშიც 20 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი 15. ახალქალაქში 14 გრადუსი არის ნავარაუდევი, სტეფანწმინდაში 11, თელავში 22 გრადუსამდე გათბება დღეს ჰაერი. თბილისს რაც შეეხება, აქ დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას უნდა ველოდოთ, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. ქარი მაინც არ მოგვაწყენს და დაახლოებით 7-12 მეტრი წამის სიჩქარით იქროლებს და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 24 გრადუსი. ნუ ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ 27 აპრილამდე საკმაოდ ცვალება დამინდებს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, დღეს გვიმართლებს და მზიანი დღე იქნება თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. მადლობა ანას, ველოდები მას ჩვენთან ერთად საქმენიდილის წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. მე დაპირებისამებრ სარეკლამო პაუზას შემოგთავაზებთ. ჩვენთან რეკლამა ძალიან საინტერესო და მიმზიდველია. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, გვიყურებთ ევეპირელზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. შემოსავლების დროა, საკუთარ შემოსავლებსაც მიხედეთ და ეხლა ევეპირელი მიხედავს თავის შემოსავლებს. ამ შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით FM 102-სა და როაზე კახეთში და თბილისში 93-სა და 5-ში შესაბამისი FM-ით. აპრილის ბოლოს თავისუფალ და აგრარულ უნივერსიტეტებში ტრადიციული კახაბერდუკის კვირეული ტარდება, რომლის ფარგლებში ცნობილი სპიკერების მონაწილეობით საჯარო ლექციები და კულინარული ფესტივალი გამართება. წელს ამ კვირეულის ფარგლებში დასაქმების ფორუმი მოაწყობა. კიდევ რა საინტერესო ამბებს გვთავაზობენ ამ ორი უნივერსიტეტიდან? შაკო თავაძე, თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტებთან ურთიერთობის კოორდინატორი და მარია მებურიშვილი, თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტების კარიერული განვითარების ცენტრის კოორდინატორი არიან დილიდან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა მის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მრავალფეროვნება ამ კვირეულის პრინციპში, წინსა ვიცი რომ საკმაოდ შტამპერს დავიქნე, მაგრამ დასაქმების კვირეულს დავიწყოთ, რომელიც უკვე ვახსენე. რას გულისხმობს, ვისთვის არის განკუთვნილი და ვინ არიან ამ შემთხვევაში დასაქმებლები? ვიდრე მარიამთან და შაკოსთან გადავალთ, მაყურებელს მინდა შევახსენოთ დღევანდელი დღე, ასევე ბევრ სხვა ღირსშესანიშნავ თარიღთან ერთად, რომელიც ჩვენს კალენდრის სკოლაში ნახეთ. და ამ თემას ცხადია მე კიდევ გამოვეხმაურები დღეს უფრო გადაცემის ეპილოგურ ნაწილში. დღეს ყველაზე დიდი, მათ შორის აი გაბარიტებითაც, განათლებითაც და გაქანებითაც იუდას დაბადების დღე არის, კახა ბენდუქიძის დაბადების დღე არის. დღეს ის იუბილარია. ეს არის ჩემთვის პირადად მართლა გამოჩეული ადამიანი, რომლის დანატოვარი დღესაც საკმაოდ დადებითად მოქმედებს ბევრი მიმართულებით. რისი შემაკავებელი ფაქტორი არის და რა გადაწყვეტილებები მიიღო ბენდუქიძე მისეთი, რომელიც დღეს მხოლოდ და მხოლოდ წინწევს თუნდაც იმ ტემპით ქართულ ეკონომიკას, რომელიც დღეს არსებობს, ამაზე მოგვიანებით. მე მარიამის და შაკოს დროს დღეს მეც აღარ დავიკავებ, მაგრამ ბენდუს დაბადების დღეს ნახვათ ვერ გამოტოვებით. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, ეს კახა ბენდუქიძის დაბადების დღეა და ჩვენ ტრადიციულად, თქვენ როგორც თქვით, მისი გარდაცვალების შემდეგ ვაწყობთ კვირეულს უნივერსიტეტში. ეს კვირეული რეალურად თავს უყრის სხვადასხვა ღონისძიებებს, მათ შორის არის ძალიან საინტერესო ლექციები, ჩამოყვავს სპიკერები, რომლებიც სხვადასხვა თემატიკაზე სტუდენტებს, დაინტერესებულ საზოგადოებას სხვადასხვა ტიპის და ფორმატის ლექცია სემინარებს თავაზობენ. ამ ღონისძიების და ამ კვირეულის ერთ-ერთი ძალიან ცენტრალური მოვლენა არის ჩვენი დასაქმების ფორუმი, რომელიც
უკვე ტრადიციულია და ჩვენ ყოველ სემესტრში ერთხელ ვატარებთ. ასე ვთქვათ, ვიწვევთ კომპანიებს, რომლებიც ხვდებიან სტუდენტებს ჩვენთან უნივერსიტეტში და ასევე ამ კვირეულის ფარგლებში ჩვენთან გაიმართება კულინარიული ფესტივალი, რომელიც არის რეალურად დიდი, ასე ვთქვათ, ზეიმი. წელს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ეს კულინარიული ფესტივალი, რადგანაც შედგება წიგნის პრეზენტაცია, ახალი წიგნი გამოდის, რომელიც უყრის ძველი, ასე ვთქვათ, რეცეპტების ახლებური, ასე ვთქვათ, გამოშვება. ეს არის ბაგრატ ბატონიშვილის შექმნილი რეცეპტები, 200 წლის წინანდელი რეცეპტები, რომელსაც თავი მოუყარეს კულინარიის აკადემიის ლექტორებმა, სხვადასხვა ადამიანებმა, ვინც არიან ჩართული ამ წიგნის ამოცემაში, და ისინი თან ამზადებდნენ ამ რეცეპტებს, წინასწარ ტესტავდნენ და შედეგად, ასე ვთქვათ, კულინარულ ფესტივალზე მოხდება პირველად საზოგადოებისთვის ამ წიგნის წარდგენა, რაც ასევე, ასე ვთქვათ, ვლირო კახაბენდუკიძე ძალიან გაუხარდა თუნდაც ამ წიგნის ხათრით გარდა სტუდენტებისა. დაპატიჟებული ხართ და ზოგადად ეს ღია ღონისძიება არის. შეგიძლიათ ყველას მოგზანდეთ, მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ დაინტერესდნენ ესეთი რაღაცეებით, იმიტომ რომ რეალურად შეიძლება ამ წიგნის და მათ შორის კულინარულ ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება ამ წიგნის მიხედვით ცალკეული კერძები, რომლებიც დეგუსტაცია შეუძლიათ, ასე ვთქვათ, მოსულ სტუმრებს. ასე რომ ან შემდეგ თუ იქნება შესაძლებელი წიგნმა განსაკუთრებით დამაინტერესა, ბიზნესები არ არის პრინციპში მნიშვნელოვანი არც ერთი დიდი კულინარული გამოცდილების პატრონი არ, მაგრამ ან სად შეიძლება მე მათთვისაც აინტერესებს მისი ყიდვა? წიგნის მაღაზიებში გაიყიდება, ყველგან გაიყიდება, ასე ვთქვათ, და ვისაც დააინტერესებს ამაზე მე უკვე პრეზენტაციისასაც ვიტყვით დეტალებს და ხალხსა ნებისმიერ დაინტერესებას შეუძლია, ასე ვთქვათ, დიახ, რა თქმა უნდა, თუმცა ნებისმიერ სურვილს, ვისაც ექნება სურვილი, შეიძლება წიგნი შეძენა, რომელიც ძალიან დაეხმარება ალბათ, ასე ვთქვათ, თავის ყოველდღიურ საქმიანობაში. მარიამ, დასაქმების ნაწილში თითქმის ყოველ სემესტრში იმართება, თითქმის არა, ყოველ სემესტრში იმართება სტუდენტებისათვის ამ შესაძლებლობის გამოყენების პრინციპში კვირეულები და დღეები. ამ შემთხვევაში რითი იქნება გამორჩეული, ანუ რა მიმართულებებზე იქნება ერთადერთი აქცენტი, თუ გვაქვს უკვე წინასწარ დაახლოებით ისია რა სფეროებია და რომელი კომპანიები აქტიურობენ? დიახ, დასაქმების ფორუმზე ჩვენთან ტრადიციულად საქართველოში მოღვაწე თითქმის ყველა წარმატებული კომპანია მონაწილეობს. წელსაც 80-მდე ანუ 100-მდე კომპანია დარეგისტრირებული. განსაკუთრებული იმით არის, რომ თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტებისთვის ექსკლუზიურად ტარდება ეს ფორუმი. წარმოდგენილი კომპანიებს მათ აქვთ ვაკანსები ექსკლუზიურად მხოლოდ თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტებისთვის. რაც შეეხება სფეროებს, წინა წლების ფორუმებისგან განსხვავებით წელს უფრო აქტუალურია სტაჟირების პროგრამები, იმიტომ რომ კომპანიები მიხვდნენ სტუდენტების საჭიროებებს, რომ მათ სრული განაკვეთით მუშაობის საშუალება არ აქვთ. ამიტომ რაღაც სტაჟირების პროგრამები ძალიან აქტუალურია, პოპულარული გახდა აგრარული მიმართულების სფეროები, რაც აქამდე ნაკლებად პოპულარული იყო ქართულ ბაზარზე და შესაბამისადაც კახაბენდუკიძემ ამ უნივერსიტეტის შესყიდვით ხელი შეუწყო ამ სფეროების პოპულარიზაციას, იმიტომ რომ ძალიან კარგი სტუდენტები ყავს, კარგი ლაბორატორია ყავს, შესაბამისად ძალიან აქტიურობენ, ესე ვთქვათ, აგრარული მიმართულებით ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკოსები და ეს სფეროები ძალიან საინტერესოა. ანუ თქვენი კერძო კომპანიები არიან მხოლოდ დაინტერესებული, თუ არის თქვათ საჯარო უწყებების მხრიდანაც ინტერესი გამოხატული? კერძო კომპანიები, როგორც ასევე საჯარო უწყებები, ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ საჯარო სამსახურებთან, მაგალითად ეკონომიკის სამინისტროსთან ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს. ძალიან დაინტერესებული არიან ჩვენი სტუდენტებით. თავის სტუდენტების მხრიდან ინტერესი რაზე უფრო მეტად არის? სფეროებს გულისხმობ. კი. თავად უნივერსიტეტის სტუდენტების მხრიდან პრინციპში თავიანთი მიმართულების მიხედვით სტანდარტულად არ არის ესე გამოყოფილი კონკრეტულად რომელიმე ერთი სფერო, ვინ რა მიმართულებას სწავლობს და რომელ კონცენტრაციაზეც არის, შესაბამისად იმ მიმართულებით საკუთარ ინტერესებს. ეს მნიშვნელოვანია, რომ თვითონ კომპანიის იმიჯი ძალიან დიდ გავლენას ახდენს ახლა სტუდენტისთვის გადაწყვეტილების მიღებისას, სად დაიწყოს მუშაობა და შეიძლება მე ხა ჩვენთან უნივერსიტეტში მაგალითად შესაძლებელია, რომ მე ვთქვათ, სწავლობდე ბიზნესზე, მაგრამ რაღაც პროგრამირება მქონდეს, დამატებით სპეციალობა, თანაც ფიზიკა მქონდეს და შეიძლება თუ რაღაც კომპანია გამოჩნდა, რომელსაც ამ მიმართულებითაც აქვს ძალიან ესეთი კარგი რეპუტაცია ბაზარზე, მიხედვით იმისა, რომ მე შეიძლება ძირითად სპეციალობით ბიზნესზე სწავლობდე, რატომაც არა, რაღაც შეიძლება ის დამატებით სპეციალობა შემდეგ ხან ახალ ძირითად სპეციალობა ხდება ხოლმე. ანუ მთავარი მანდ არის მაინც სამუშაო, ასე ვთქვათ, გარემო, კომპანია, რასაც თავაზობს პირობები და ზოგადად კომპანიის რაღაც რეპუტაცია, იმიტომ რომ სენტერ ამას. შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემაზე და კომპანიები თუ გააქტიურდნენ თვითონ, თუ ისე თქვენ გიწევთ აქტიურობა იმ ინტერაქციისთვის
რამდენია დარეგისტრირებული 180 ასამდე კომპანია ყავს ხო როგორ არის ცით კი ანუ ეგ ასე ვთქვათ წინაზე საუბრობდით ამას რომ ჩვენ რაღაც ეს მუდმივი კავშირი და კომუნიკაცია გვაქვს ყოველთვის კომპანიებთან რა თქმა უნდა შეიმჩნევა ეხა მარიამაც აღნიშნა რომ წელს მაგალითად კომპანიები უფრო მეტად მეტ რესურს და მეტ ენერგიას ხარჯავენ იმაზე მათ შორის რაც ამიშვნელა ქართული კომპანიები რომ დაიწყო რაღაც სტაჟირების პროგრამების დანერგვა სტუდენტებისთვის ეს უფრო რაღაც ესეთი საერთაშორისო კომპანიების კულტურა იყო აქამდე და კომპანიები რომლებსაც რაღაც სხვადასხვა ქვეყნებში აქვთ ოპერაციები ალბათ იმ ქვეყნების გამოცდილებით აქაც ცდილობდნენ ჩვენთანაც აქვთ რამოდენიმე ესეთი ასე ვთქვათ კონკურსი და სტაჟირების პროგრამა თუმცა წელს ისე აღმოჩნდა რომ უკვე ქართულმა ცოტა დიდმა მსხვილმა კომპანიებმაც დაიწყეს რომ შეიძლება რაღაც არ ვიცი სპეციალურად რაღაც ჩვენ სტუდენტებისთვის 50 ადამიანისთვის რაღაცა ესეთი კონკურსი ჩაატაროს და იქიდან რაღაც 10 ადამიანი შეერჩიოს წაიყვანოს სტაჟირებაზე, ამუშაოს სხვადასხვა დეპარტამენტებში, იმიტომ რომ ხა სტაჟიორის ფუნქცია რეალურად არის მათ შორის. ეს აწყობილი ურთიერთის არის შეთანხმებაო. ხო, რა თქმა უნდა, წინასწარ პირობები ცხადდება კომპანიის მიერ, დაინტერესება საკმაოდ მაღალია სტუდენტების, იმიტომ რომ ნახევარი განაკვეთია და ეს ძალიან ხელს უწყობს. მე არის, ანუ სტატისტიკა თუ შეგვიძლია დაახლოებით, მაინც თქვათ, სტაჟირების სისტემის აწყობის შედეგად უკვე გრძელვადიანი სამსახური რამდენი სტუდენტისთვის იყო ხელმისაწვდომი ამ ფორუმებიდან. ხო, აი გეტყვით როგორ არის, ცით ზოგადად ჩვენთან ეს 92% აი დასაქმების მანჩვენებელი რაც გვაქვს, ეს რეალურად განაპირობებს საბოლოო ჯამში ამ ნუ დასაქმების ფორუმები ძალიან დიდ სულს თამაშობს, იმიტომ რაღაც ეს მუხტია. გამოაცოცხლებს. ვიდრე მოცამოხო რომ უნივერსიტეტ დამთავრებას გამოცდილებას თხოვენ და საიდან ექნება გამოცდილება, რეალურად სტაჟირების შემთხვევაში არის შესაძლებლობა რომ შეგვიძლია CV-ს შედგენა კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ დასაქმების ფორუმზე რაღაც ასე ვთქვათ, ხსნით ამ კარს პირველად სტუდენტებისთვის, რომ აი ეს არის კომპანიები, მიდით, აი ელაპარაკეთ, ჩვენ რაღაც სერიებს ვატარებთ შეხვედრების სტუდენტებთან, ტრენინგებს ვუტარებთ, რაღაც CV როგორ უნდა დაწერონ, გასაუბრებაზე როგორ უნდა მოაწონონ თავი დასაქმებას, საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალურად წარმოჩენა, იმიტომ რომ ერთია რომ შენ კარგი თეორიული ცოდნა აქვს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ შენ შეძლო ამის გამოყენება და ვიღაცამ ეს დააფასოს. ამიტომ ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ტესტია ზოგადად სტუდენტებისთვის დასაქმების ფორუმი და ჯერჯერობით ეს დასაქმების მანჩვენებელი რაც გვაქვს ზუსტად ასე მიიღწევა რა რეალურად. Ну ერთ-ერთი გზა არის ხათია. Вот, вимедовнеб თქვენთან ერთად იქნებით ამის საქმის კურსში მუდმივად რომ ეს მანჩვენებელი არ დაიწევს და ხოლმე მოიმატებს. მე იმედი მაქვს რომ კერძო სექტორიც აყვება თამაში ბოლომდე მათი ენთუზიაზმი აქ არ გულისხმობთ თავისუფალ ან აგრო დაინტერესებას ზოგადად ეგეთი ინტერაქცია პირველ რიგში მგონია რომ მათ შეუწყობს ხელს რომ მიიღონ ის ყველაზე მაღალკვალიფიციური კადრები რისის რასაც მუდმივად გაიძახიან რომ ისინი აკლებობას არიან რაც პროადრე ჩაერთვებიან მით უკეთესი ყველასთვის ჩვენთვის დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის მადლობა მარიამ ესე დილაძიან ჩვენ ახლა გავდივართ უკვე შემდეგ ნაწილზე რომელსაც ანა წარმოგიდგენ თანამისვე და ვისაუბრებთ უკვე ამ შემთხვევაში მარიამთან ერთად მეორე ჩვენს მარიამთან ერთად მარიამ ადამიანსთან და ფორბსიდან იქნება მორიგისტატია არ ფიჩვენები მოყურებისთვის გვაქვს შესაძლებლობა რომ ვისყდა ვაჩვენოთ რომელიც ლივინგსტონის გუნდია ეს აკვენდა ძალიან მომწონს და ეს არის ამ ყველაფრის მიზეზი აი ახეთ რაღაცა გამოვიდა ძალიან ლამაზი ნამდვილად. ორიგი და ძალიან დამშვენებული ფორბსი არის. ლაზე არის კომპანია ლივინგსტონი და მისი 4-ვე დამფუძნებელი. ძალიან კარგი ჩემი თემატური. ჩემი გურდავთვარა. აი რატო არ წავიდნენ, რატო არ გავიდნენ სტუდიიდან, შეგვიდა მარიამი და აღინიშნათ ეს ყველაფერი, დიახ. აღსანიშნავია, რომ გუშინ შვიცადზე შედგა კანის ახალგაზრდა ლომების დაჯილდოება და ლივინგსტონმა ოქრო წამოიღო. ოქრო წამოიღო. ოქროს ბიჭები ხართ რა. გილოცავთ, გულოცავთ ლივინგსტონს და გულოცავთ საქართველოს ესეთი ოქროს ბიჭების და კომპანიის კომპანია რო ყავს და სხვა შორის ლივინგსტონის დამსახურება ამ მთელი ჩვენი რებრენდინგის პროცესი რომელიც ახლაც მიმდინარეობს BMG საქმის კურსი და ყველაფერი. მადლობა მათ პარტნიორობისთვის. ამ ქავერს უკან ძალიან ბევრი საინტერესო სტატია დამერწმუნა და ერთ-ერთთან დაკავშირებით მარიამ ადამიანის აუბრებს. ქვეყნის ეკონომიკის ზრდა და განვითარება ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, რომელთაგანაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი სწორედ ინვესტიციების ზრდას უკავია. ამ კომპონენტებზე გიორგი მათ უკვე მიმდინარე სიახლეებში გაამახვილა ყურადღება და ჩნდება კითხვა თუ რამდენად წარმატებული
ნაკლებად იზიდავს საქართველოს უცხოური ინვესტიციებს, რა მიმზიდველი ფაქტორები არსებობს ქვეყანაში და ძირითადად ეკონომიკის რომელი სექტორი იზიდავს ყველაზე მეტად ინვესტორებს. ფორბს ჯორჯიას სტატიაზე დაყრდნობით ახლა მარიამ ადამია შემოგვერთება მომზადებული მასალით. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა. რამდენად წარმატებულად იზიდავს საქართველოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციას? სანამუშაოდ ამ კითხვაზე გავცემ პასუხს მინდა გადავხედოთ წლების განმავლობაში ინვესტიციების ტრენდს, სადაც ჩანს, რომ 2007 წელს საქართველოს მსოფლიოს ნამდვილად არ ჩამორჩებოდა და ქვეყანაში ინვესტიციების რეკორდული მოცულობა $2 მილიარდი შემავიდა რუსეთიდან ომისა და მსოფლიო ფინანსური კრიზისის გამო კი 2008 წლის ბოლოდან ინვესტიციებმა იკლოდა 2009 წელს $658 მილიონამდე შემცირდა, თუმცა 2010 წლიდან ინვესტიციებს ზრდის ტენდენცია ახასიათებთ, როგორც ახლა გრაფიკაზე ხედავთ და 2008-16 წლების განმავლობაში მაქსიმალურ მაჩვენებელს, რომელიც $1.8 მილიარდია, მხოლოდ 2014 წელს მიაღწია. ტრენდი ახლა შეგიძლიათ გრაფიკაზე ნახოთ. მაგრამ რამ განაპირობა 2014 წელს ამ უცხოური ინვესტიციების რაოდენობის ასეთი მაქსიმალური ზრდა? ანა, 2014 წლიდან ინვესტიციების ზრდა მნიშვნელოვნად უკავშირდება ბუნებრივი აირის ახალი მილსადენი შაჰდენის ორის მშენებლობას, რომელიც ფარგლებშიც საქართველოში $1 მილიარდზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა და თუ კი ბოლო 20 წლის სტატისტიკას გადავხედავთ, საქართველოში სულ $16.5 მილიარდის ინვესტიცია შემოვიდა, რაც წელიწადში საშუალოდ $823 მილიონია, ხოლო ყველაზე მსხვილი ინვესტორი ქვეყანა აზერბაიჯანია $2.171 მილიარდით, შემდეგ მოდის დიდი ბრიტანეთი $1.716 მილიარდით, მესამე კი ნიდერლანდებია $1.621 მილიარდით. ო, ეს მილიარდ ნახევარზე მეტი მაჩვენებლები საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ არანაკლებ საინტერესოა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს საქართველოს ეკონომიკის, აიც ყველაზე მეტად რომელი სექტორი იზიდავს სექტორალურად. გიორგი, კლავ ისევ თუ კი ბოლო 20 წლის სტატისტიკას გადავხედავთ, ყველაზე მეტი ინვესტიცია ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის სექტორში განხორციელდა, რაოდენობა $3.2 მილიარდია, ასევე 2016 წელსაც სექტორების მხრივ ლიდერობას ტრანსპორტი ინარჩუნებს და უცხოური ინვესტიციების 40%. სწორედ ამ სექტორზე მოდის ლიდერობას კი საქართველოს გეოგრაფიული მდგომარეობა განაპირობებს, რაც ინვესტორებისათვის ქვეყანას საკმაოდ მიმზიდველს ხდის. თუმცა, თუ კი საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობაზე ვსაუბრობთ, აქვე უნდა ითქვას, რომ ინტერესს მკვეთრად ამცირებს ბუნებრივი რესურსების სიმცირე, ასევე განათლების დაბალი დონე და კვალიფიციური სამუშაო ძალის დეფიციტი. რაც შეეხება მთავარ კითხვას, რომ დაუბრუნდეთ, რამდენად წარმატებით იზიდავს საქართველოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციას, პასუხად გეტყვით, რომ ბოლო წლებში შემოსული პირდაპირ უცხოური ინვესტიციის მოცულობა საშუალოდ შეიძლება მივიჩნიოთ. მართალია, დღეს სოფლიოში საინვესტიციო ბუმი არ არის, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მეტი ინვესტიციების მოზიდვა არ შეგვიძლია იმ შემთხვევაში, თუ კი უკეთესი ბიზნეს გარემო გვექნება. ხო, ზოგადად რთული არ დაგეთანხმო ამ ამბავში. უკეთესი თემა ამ გამოუწურავია, სწრაფი გამოსავალი და მყისიერი სამწუხაროდ ამ თემაში არ არსებობს, თუმცა საერთაშორისო გააქტიურება ინვესტიცია განათლებაში და ახალ ტექნოლოგიებში წესით დააჩქარებს პროცესს, რომ გაცილებით ადრე გავხდეთ საშუალო დონის ეკონომიკის ევროპული ქვეყანა მაინც და არა მინიმუმ 20 წელიწადში, როგორც ახლა გვიხადის არსებული ეკონომიკური ზრდა. თუმცა ნუ ისიც უნდა გავიწყდება, რომ ეკონომიკურ ზრდასთან ერთად ფაქტორთა მთელი ერთობლიობაა გასათვალისწინებელი, საშინაოდ საგარეო. მოკლედ ეს თემა საკმაოდ მნიშვნელოვანი და ამოუწურავია და მას აუცილებლად დაუბრუნდებით. კიდევ ერთხელ მადლობა მარიამ ადამიანს. გავიდეთ სარეკლამო ბლოგზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. ვიყურებთ თავ პირველზე და ასევე გმისენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით დროებით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია Lansoli. Lansoli, დაივიწყე გულწმარვა. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ, დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგემს. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden Batumi, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 40 კვადრატული მეტრი ეზოთი და რაც მთავარია, მკვდრო გარემო. მოქმედებს 100% შიდა 24-თვიანი განვადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 5585900 599 499 43 93 93.
ბათუმი გამსახურდიას 28:30. Ride through life. Every day is a new beginning. Shine your light. It's a day and the world is waiting. Move along to the song singing in your soul. Feel the beat, clap your hands, let it take control. All you need, all you want, are you ready to find your way? Რუსთაველის გამზირზე მდებარე იაპონური რესტორანი კიოტო სტუმრებს სასიამოვნო და აღმოსავლურად დახვეწილ გარემოში ეპატიჟება. კიოტოს თავაზიანი ატმოსფერო ტრადიციული ეტიკეტის დაცვით თავის სტუმრებს აზიარებს იაპონური კულინარიის მდიდარ გამოცდილებას. კლასიკური და თქვენთვის უკვე ნაცნობი იაპონური კერძების გარდა აქ შესაძლებელია თბილისის ერთ-ერთი საუკეთესო შეფმზარეულის გიორგი ჭინჭარაშვილის საავტორო კერძებისა და ორიგინალური დესერტების დაგემოვნება. მისამართი: რუსთაველის გამზირი ნომერი 16, ტელეფონი 2-92-0011. როზალი სამბარ, ბელგიური შოკოლადი, ხარისხი რომელიც მსოფლიო მაღიარა, თითოეული შეფუთვა ხომ ხელოვნების ნიმუშია, ფართოარჩევანი გემოვნებიანი მომხმარებლებისათვის, არისტოკრატული საჩუქარი საყვარელი ადამიანებისთვის. Transporteri, Bombardidis ოფიციალური დისტრიბუტორი საქართველოში. Transporteri. ხარ დამამთავრებელი კლასის მოსწავლე, აბიტურიენტი, სტუდენტი. ქსურს პროფესიის არჩევა შეცვლა და არ იცი რა მიმართულებით წახვიდე. myprofession.gov. პირველი ონლაინ საკონსულტაციო ვებგვერდი საქართველოში. დაგეგმე მომავალი გააზრებულად და მიეცი საკუთარ თავს წარმატების მეტი შანსი. კარიერულ განვითარებასთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი ერთ ონლაინ სივრცეში. myprofession.gov. შენი კარიერული მეგზური. Monterey Luxis სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასადი. Monterey Lux. ლიდერი ქართულ ბაზარზე. ინვესტორ კომპანიასთან ჩვენ გვაქვს შეთავაზება ის რომ პროექტი წამოიღოს სახელმწიფო. რას ნიშნავს პროექტის წამოღება და ნიშნავს თუ არა ეს იმას რომ სახელმწიფო აპირებს ხუდონჰესის პროექტის ინვესტორის გარეშე განხორციელებას? ბოლო ინფორმაციით დღის 3 საათზე. საქართველოდან თბილისის ექსპორტი მკვეთრად შემცირდა. ექსპორტის კლების მიზეზები საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეების საქმის კურსში. კლები ზუსტად 3-ზე, ტევე პირველზე. M კვადრატი. წარმოგიდგენთ. So
მსოფლიო მოდის კანონმდებლები არქიტექტურულ განათებასა და ინტერიერის დიზაინში. თანამედროვე ტენდენციები ინტერიერსა და ექსტერიერში. მომსახურების მიდგომის მთავარი ელემენტი და პრაქტიკული რჩევები დიზაინის მიმართულებით. ქალების ნარატივის მორიგი ვოიაჟი და პირდაპირი ეთერი განსხვავებული ლოკაციიდან. ხუთშაბათის გადაცემაში არქიტექტორი მერაბ გუჯეჯიანი და ინტერიერის დიზაინერი სალომე ჩახუნაშვილი გადაცემის არეალში მნიშვნელოვან და გასათვალისწინებელ თემებზე საუბრობენ. ქალების ნარატივი ახალი ნათების შოურუმიდან კვლავ აქტუალურ თემებზე ამახვილებს ყურადღებას. ხვდებით ერთმანეთს დილის 11-ზე ყოველ სამუშაო დღეს TV პირველის ეთერში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 градуსი. სიხშირე 11094 მეგაჰერცი. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 56. TV პირველი. საქართველოსი და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია Lansoli. Lansoli, დაივიწყე გულწმარვა. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგემს. რეკლამის შემდეგ ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე ნაწილით ბრუნდებით საქმიანდელის ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას. ხუდონ ჰესის ინვესტორ კომპანიასთან შეთავაზება გვაქვს, რომ პროექტი წამოიღოს სახელმწიფო მამის შესახებ. კახაკალაძემ განაცხადა გუშინ მედიასთან. მას არ დაუკონკრეტებია, თუ რას გულისხმობს ინვესტორ კომპანიასთან შეთავაზებაში, თუმცა აღნიშნა, რომ პროექტი საქართველოში აუცილებლად უნდა განხორციელდეს. ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ინვესტორ კომპანიასთან. ჩვენ გვაქვს შეთავაზება ის, რომ პროექტი წამოიღოს სახელმწიფო და შესაბამისად შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, თუ რა ფორმით განხორციელდება ეს პროექტი. პროექტი აუცილებლად უნდა განხორციელდეს, აუცილებლად უნდა აშენდეს, რადგან მნიშვნელოვანია როგორც ენერგეტიკული თვალსაზრისით, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით და ეკონომიკური განვითარებით. ამ განცხადებასთან დაკავშირებით ინვესტორ კომპანია ტრანსელექტრიკას ინფორმაცია არ აქვს. ტექნიკური დირექტორი დავით მერცხლავა ამბობს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება უშუალოდ ინვესტორმა და მთავრობამ ერთობლივად უნდა მიიღონ. ვერაფერს ვერ გეცვით, ვერ გეცვით, იმიტომ რომ მე ინვესტორი არ ვარ და ინვესტორებს აღიქვაფენებიან ამ პროექტებს. ჩემთვის დეტალები უცნობია, მარტო ამბობთ. შეიძლება თუ არ უცნობია დეტალები, იმიტომ რომ ეს შეთავაზება იგზავნება ლონდონში და დელიში. აჰა. იმიტომ რომ მე ვერაფერს ვერ გეცვით ამის. აი ამ ეტაპზე რა სტატუსი აქვს? არაფერი არ არის. პროცესი მიმდინარეობს. ამ ეტაპზე პროექტი უნებურია ტრანსელექტრიკა არის პრობლემი ამ პროექტის და აი ესეთი მოლაპარაკება მიმდინარეობს და დეტალები ვერ მოგახსენებ. სამშენებლო კოდექსთან დაკავშირებით პარლამენტში სამუშაო ჯგუფი შეიქმნა. დეპუტატმა ილია წულაიამ განაცხადა, რომ ჯგუფი მუშაობას უახლოეს პერიოდში დაიწყებს და ამ პროცესში როგორც საკანონმდებლო ორგანოს, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლებიც ჩაერთვებიან. მთავრობამ სამშენებლო კოდექსი საკანონმდებლო ორგანოში გასული წლის ნოემბერში გადააგზავნა, თუმცა დოკუმენტის საკომიტეტო მოსმენები ჯერ არ დაწყებულა. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი კი საკუთრების უფლების დაცვის ეფექტიანი მექანიზმის შექმნაზე მუშაობს. საქმის კურსში ამ საკითხთან დაკავშირებით თავად ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელმა ზურაბ ზნელაშვილმა ჩაგვაყენა და აღნიშნა, რომ საკუთრების დაცვის ინსტიტუტი პრაქტიკულად არ არსებობს, რადგან რაც არის, ის არაეფექტურია. ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს იმასაც, რომ როცა საქმე საკუთრების უფლების დაცვას ეხება, მოქმედი სასარჩელო წარმოება დღეს ძალიან არაეფექტურია. მისივე თქმით, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი
მდგომარეობას საკუთარ წინადადებებს დაახლოებით ორ სამკვირაში წარუდგენს და მოწონების შემთხვევაში უკვე ინიციატივა პარლამენტში გადაინაცვლებს. ეს სამოწმის აპარატი ამ საკითხზე მუშაობს და უახლოეს ალბათ ერთი ორ კვირაში უკვე წინადადებებს წარუდგენს თავრობის ეკონომიკურ გუნდს და შემდეგ პარლამენტს მოწონების შემთხვევაში. ჩაფიქრებული გვაქვს რომ სხვა პრინციპი დავნერგოთ, საკუთრების უფლების დაცვის უფრო ეფექტური მექანიზმი, ვიდრე დღეს არის სასარჩელო წარმოება. სასარჩელო წარმოება არის ძალიან არაეფექტური, საგულეთ საქმე ეხება საკუთრების უფლებას, ვინაიდან ის როგორც მინიმუმ ერთი წელი მანძლდება პირველ ინსტანციაში და თან იცით რომ პირველ ინსტანციის გადაწყვეტილება კანონზელაში არ შედის, ის საჩივდება სამინისტრით. ფაქტიკულად შეიძლება თქვა რომ არის საკუთრების უფლების დაცვის ინსტიტუტი იმდენად არაეფექტურია რომ მის ყოფნა საკუთარ აზრი არ აქვს. საავადმყოფო ფონდი ფართო მოხსენებაში ერთ-ერთ აბზაცს საპარტნიორო ფონდს უთმობს. ეს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის დავით საგანელიძის IMF-ს ანგარიშზე გამოხმაურების შემდეგ კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ. საავადმყოფო ფონდი ხელისუფლებას ფონდის ფინანსებზე მონიტორინგის გაძლიერებას და შეზღუდვას ურჩევს. თავად დავით საგანელიძე კი ამ ანგარიშში მოყვანილ რეკომენდაციებს ჩვეულებრივ მოვლენას უწოდებს. ნახოთ რას ამბობს ის საქმის კურსთან. საავადმყოფო ფონდი როგორც სტრუქტურა, რომელიც გარკვეულად მონიტორინგის ქვეშ ამყოფებს საქართველოს მთლიან ბიუჯეტს და საპარტნიორო ფონდის და სახელმწიფო სტრუქტურა, ის გარკვეულ შეზღუდვებს უწესებს საპარტნიორო ფონდს და ეუბნება, რომ წელს მაგალითად 20 მილიონზე მეტი სესხად არ აიღო, ჩვენ მოგეხსენებათ, გვაქვს საშუალება ავიღოთ სესხი და შემდგომ განვათავსოთ ის სხვადასხვა პროექტებში საქართველოში, რომელსაც ჩვენ ბორთან ერთად დავამტკიცებთ. ასე რომ ჩვეულებრივი მოვლენა დავით საგანელიძესთან დაისვა კითხვაც მაგალითად ხელშეწყობის სააგენტოზე, რომელზეც ჯერ კიდევ 2 წლის წინ იყო დაანონსებული, რომ მუშაობა მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე არ მუშაობს. დავით საგანელიძე ერწმუნება, რომ ყველა დოკუმენტაცია ამ ყველაფრის მიუხედავად უკვე მზად არის. შეიძლება ექსპორტის სააგენტოს, რომელიც საპარტნიორო ფონდში უნდა შეიქმნას, დოკუმენტაცია მთლიანად მომზადებულია, გავლილია თითქმის ყველა ეტაპი, საბოლოო ჯამში პარლამენტის დასამტკიცებელი იქნება განხორციელებული. არა, გაჭიანურებაზე არა, უბრალოდ მუშა პროცესი იყო ბუნებრივია და შესაბამისად ძალიან ბევრ კანონპროექტში იქნება გარკვეული ჩანაწერი დასაკეთებული. ტურიზმის ადმინისტრაციამ TripAdvisor-ზე კამპანია დაიწყო. ნახალი შეთანხმებით ერთი წლის განმავლობაში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია TripAdvisor-ის პორტალზე საქართველოს გვერდის მხარდამჭერი ექნება. 6 თვის განმავლობაში კი პორტალზე საქართველოს შესახებ აქტიური მარკეტინგული სარეკლამო კამპანია გამართება. პლატფორმა ქვეყნის პოპულარიზაციას 10 ქვეყანაში მოახდენს, მათ შორის გერმანია, პოლონეთი, იტალია, შვედეთი, ნორვეგია, დანია, უკრაინა, რუსეთი, ისრაელი და თურქეთია. კომპანიის ფარგლებში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია 65000 დოლარს ხარჯავს. TripAdvisor-ი მსოფლიოში უდიდესი ტურისტული პორტალი გახლავთ, რომელთვისაც ყოველთვიურად 390 მილიონი ვიზიტორი სტუმრობს და ინტერნეტ მომხმარებელს 465 მილიონის შეფასება და კომენტარი აქვს ამ პორტალზე დატოვებული. წელს გავაგზავნებთ 12 ქვეყანაში, 12 მიზნობრივ ბაზარზე. საქართველოს შესახებ იქნება როგორც სარეკლამო მატარებლები და ბანერები, ასევე ძალიან დიდი საინფორმაციო რესურსი, რამე თუ ეს არიან ის ადამიანები, პოტენციური ტურისტები, რომლის ჩამოყვანა ჩვენ გვინდა საქართველოში. ამასთან TripAdvisor-ის მარკეტინგული მიმართულების მენეჯერს ჩედ შაივერს ტურიზმის ადმინისტრაციის მიმართ გარკვეული რეკომენდაციებიც აქვს. ტურისტული თვალსაზრისით 2016 წელს საქართველო ნამდვილად გამორჩეული ქვეყანა იყო. საქართველოს ამ დარგში ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, თუმცა ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ტურიზმის მიმართულებით განათლების გაუმჯობესებაზეც იზრუნოს. მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად მოხდეს ისეთი საერთაშორისო ციფრული პორტალების ათვისება, როგორიცაა თუნდაც TripAdvisor-ი. რეალობა ისეთია, რომ საქართველოს ჯერჯერობით მაინც უცხო ქვეყანაა, განსაკუთრებით დასავლეთ ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის მოქალაქეებისთვის. სწორედ ამიტომაა მნიშვნელოვანი, რომ თქვენი თანამშრომლობა ჩემს გავს პორტალებთან ტურისტების გადაწყვეტილებაზე აისახება. საქართველოს ტურისტული შესაძლებლობების მთელი არსი განათლებაშია. საქართველოს სხვა ქვეყნებთან შედარებით ნამდვილად ორიგინალური და განსხვავებული ლოკაცია აქვს. აქაურობა უნიკალურია იმითაც, რომ ქვეყანა მიმზიდველია ტურისტული თვალსაზრისით წლის ნებისმიერ სეზონზე. სწორედ ამიტომ აუცილებელია შესაბამისი განათლების მქონე ადამიანები, რომლებიც სწორად და დაგეგმილად წარმოაჩენენ ამ უპირატესობებს. მე ვფიქრობ, რომ ტემპი არ უნდა დააგდოთ და გააგრძელოთ საკუთარი ქვეყნის პრომოუშენი. მოიზიდოთ ტურისტები როგორც მეზობელ ქვეყნებიდან, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდანაც.
საქართველოს ბევრ ტურისტს უსურვებდა ჩვენს მაყურებლებს მოგზაურობას TripAdvisor-ის დახმარებით და არა მხოლოდ. ახლა კი საქმე ინტერესებში სანამ დაგვეგმავდეთ ჩვენი საშუალებო განრიგის მიმართულებებს, დღის რიცხვს უნდა გავეცნოთ. შოთა მორიგ საინტერესო დღის რიცხვს წარმოგვიდგენს. დღის რიცხვი დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობის გან გვაქვს და დღის რიცხვი არის 20. ამ მომენტისთვის საქართველოში სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებას 20 პოლიტიკური გაერთიანება იღებს, რაც უპრეცედენტო რაოდენობა აქვს ქვეყნის ისტორიაში. ამჟამად პარტ მუშაკების შენახვა წელიწადში თითქმის 10 მილიონი ლარი გვიჭდება ბიუჯეტიდან. შესანახი პარტიების რაოდენობის ზრდის მთავარი მიზეზი ხარვეზიანი კანონმდებლობა, რომელიც ფინანსურ სტიმულს აძლევს პარტიებს არჩევნებზე ბლოკის სახით გამოვიდნენ და შესაბამისად გააჩინონ ახალი კვალიფიციური პარტიები. როგორც წესი, საარჩევნო ბლოკში პარტიები ერთიანდებიან, რათა უკეთ განახორციელონ თავის საარჩევნო მიზნები, მაგრამ როდესაც არჩევნებზე ერთი და იგივე შედეგის მიღწევისას კანონის საარჩევნო ბლოკს უპირატეს მდგომარეობაში აყენებს, მაშინ ვიღებთ ხელოვნურად ფინანსური სარგებლის მიზნით პოლიტიკურის გარდა შექმნილ საარჩევნო ბლოკებს. საარჩევნო ბლოკების შესახებ რეგულაციების პრობლემების აღმფრის მიზნით თვითონ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად საკანონმდებლო წინადადებას ამზადებს. აღსანიშნავია, რომ საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში ხელისუფლებამ წარმოადგინა ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს საარჩევნო ბლოკების სრულიად გაუქმებას საერთაშორისო გამჭვირვალობის აზრით. ეს გზაც მიუღებელია 5%-იანი ბარიერის პირობებში, რადგან ქვეყანაში მოქმედი პარტიების უდიდესი უმრავლესობის რეიტინგი 5%-ზე დაბალია და ბლოკის გაუქმება გამოიწვევს მათ საჯარო პოლიტიკაში მონაწილეობის რადიკალურ შეზღუდვას. საკითხი ასე დგას: როგორ არ დავაზიანოთ დემოკრატია, მაგრამ სისტემურად გამოვრიცხოთ ფინანსური სარგებლის მიზნით შექმნილი ბლოკები და პოლიტიკაში ფულის საკეთებლად მოსვლის პრაქტიკა. ამაზე ყველამ ერთად უნდა ვიფიქროთ და ვნახოთ, რამდენად დაემთხვევა ჩვენი მოსაზრება დოკუმენტს, რომელსაც საერთაშორისო გამჭვირვალობა უახლოეს მომავალში გამოაქვეყნებს, სადაც დაწვრილებით იქნება აღწერილი პრობლემის არსი და მისი გადაწყვეტის გზა საკანონმდებლო ცვლილებების მეშვეობით, და რა თქმა უნდა ამას მაშინვე გაგაცნობთ. მოკლედ, კიდევ ერთ ლეგენდარულ ადამიანზე უნდა გიამბოთ. მასთან დაკავშირებით იმ მარიამ ადამიანი მუშაობა ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული პიროვნება არის, რომელზეც წიგნებსაც წერენ და უსმენენ კიდეც, და იმისათვის რომ წარმატებას თავად მიაღწიონ, ერთ-ერთი ამის ნათელი მაგალითია რაგბის ვარსკვლავი შონ პიცპატრიკია. კლავ საქართველოს სტუმარი, დაახლოებით ერთ თვეში იგი კიდევ ერთხელ ეწოვა საქართველოს, იმედი მაქვს რომ არა უკანასკნელად. მანამდე კი ამ ლეგენდარულ ადამიანთან დაკავშირებით პროფაილს მარიამ ადამია გაგვაცნობს. ათიანი წლების მსოფლიოს რაგბის ვარსკვლავი, რომელიც ახალი ზელანდიის ნაკრების ოლ ბლექსის ღირსებას 12 წლის განმავლობაში იცავდა, რომელმაც გუნდის უპრეცედენტო წარმატება განაპირობა და საბოლოოდ გამოცდილებიდან გამომდინარე სპიკერად ჩამოყალიბდა. საუბარია ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო პირველ ხაზელზე, შონ ფიცპატრიკზე, რომელიც ზუსტად ერთ თვეში საქართველოს ეწოვა. მას ნაკრების შემადგენლობაში სულ 121 მატჩი აქვს ჩატარებული, აქედან ერთმანეთის მიყოლებით ნათამაშები აქვს 63 ტესტ მატჩი, რაც შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოს სარაგბო ბო სამყაროს რეკორდია.
მასზე არის რამოდენიმე ციგნი დაწერილი, ანუ მის ლიდერულ უნარჩვევებზე, მას ფაქტიურად მიეწერება ამ ნაკრების განვითარება, წარმატება და წინსვლა. სწორედ ეს იყო მიზეზი, რატომაც გადავწყვიტეთ მისი მოწვევა, რადგან ძალიან საინტერესო თემა აქვს, თუ როგორ მუშაობს გუნდი ერთობლივად და რამდენად არის შესაძლებელი გუნდური მუშაობით გახდე წარმატებული ბიზნესშიც და პიროვნულ ცხოვრებაშიც. Ragbis legenda All Blacks-ის ექს-კაპიტანი, front row leadership-ის დამფუძნებელი და ამასთანავე მოტივაციური სპიკერი. საერთაშორისო ბიზნეს ფორუმზე კოუჩად ჩამოვა, თუმცა ეს არ არის მისი პირველი შეხება საქართველოსთან. შონი ბორჯღალოსანთა ლეგენდარული მრჩევლის რანგში რამდენიმე წლის წინ გვევლინებოდა, რომლის ფარგლებშიც ფისპატრიკი ქართული რაგბის პერსპექტივებს გაეცნო და ქართული რაგბის მხარდამჭერთა ჯგუფში გაერთიანდა. მთავარი მიზანი კი მსოფლიო ასპარეზზე საქართველოს ნაკრების ლობირება და პოპულარიზაცია იყო. Sean Fitzpatrick-ი ნამდვილად ლეგენდარული და ავტორიტეტული პიროვნებაა რაგბის სამყაროში, რომელმაც გარდა იმისა, რომ არაერთი სარაგბო რეკორდი დაამყარა და გუნდს მსოფლიო თასი მოაგებინა, ასევე დაეხმარა ქართული რაგბის განვითარებაში და თავის უკეთ წარმოჩენაში. რაც შეეხება Sean Fitzpatrick-ს როგორც სპიკერს, ის თავისი მამოტივირებელი ფრაზებითა და შემართებით სმენელზე დიდ ზემოქმედებას ახდენს, რაც შემდგომში მათ განვითარებას უწყობს ხელს და ასწავლის გუნდურად მუშაობას. ფიქრობ, ქართული მსმენელისთვის კარგი შესაძლებლობა მისი ჩამოსვლა და მისი როგორც კოუჩის მოსმენა. რაგბის საუკუნის სიმბოლური ნაკრების ჰუკერად დასახელებული კაპიტნის მონაწილეობით მოგებული თამაშების რიცხვი 74-ს აღწევს, თუმცა უფრო დიდია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებმაც ფიცპატრიკის დახმარებით მიაღწიეს წვერვალებს. თუმცა ეს რიცხვი ბათუმში მაისში დაგეგმილ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმზე სავარაუდოდ კიდევ უფრო გაიზრდება. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, საქმიანდილას უყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი დატოების ერთის და თბილისის საშუალებით. 21 აპრილს საღამოს 6-ის ნახევრიდან 48 საათიანი ჰაკათონი იხსნება. იმპაქტ ჰაბ თბილისის გაგრძელება სასტუმრო რუმში გაიხსნება და ჰაკათონისას პროგრამისტები, დიზაინერები, მარკეტერები, მეწარმეები და პროექტ მენეჯერები განავითარებენ კრეატიულ იდეებს და შექმნიან სამუშაო პროტოტიპებს. მონაწილეებს საშუალება ექნებათ ასევე იმუშაონ როგორც ქართულ, ისე უცხოელ მენტორებთან ერთად და ეს განსაკუთრებული პლუსია, ფიქრობ. პროექტის მიზანია მეწარმეობის და სტარტაპ კულტურის ხელშეწყობა და ადამიანებისთვის იმის სწავლება, თუ როგორ შეიძლება მოკლე ვადებში იდეა პროტოტიპად აქციონ. მოკლედ, ამ ყველაფერზე და არა მხოლოდ ჩვენი სტუმრები ფურცლად ისაუბრებენ. ლაშა გურგაინძე, TBC ბანკის ინოვაციური პროექტების მენეჯერი და ქეთი ებანოიძე, იმპაქტ ჰაბ თბილისის დაფუძნებელი არიან. საქმიანდილაში სტუმრად მოგესალმებით, მადლობა მისთვის. მშვიდობა. იმპაქტ ჰაბ თბილისის წინა ნაწილი რაც იყო საქმიანდილაში შევაჯამეთ. ეს გაგრძელება არის. როგორც თავში აღნიშნე. ხო, რას გულისხმობს, რა მასშტაბით იქნება 48 საათი? არ არის არც ბევრი დრო პრინციპში პროტოტიპის შექმნა და არც ეს ხელწამოსაკრავი პროექტი არ არის გასაკეთებლად. ეს ისეთი ძალიან ხშირი შეკითხვა რა, უსაკმარისია თუ არა 48 საათი იმისთვის, რომ რაღაცა გააკეთო. და პასუხი არის კი და თან არა, იმიტომ რომ შესაძლებელია რაღაც გარკვეულ ეტაპამდე მიიყვანო იდეა, თუ ყავს კარგი გუნდი, თუ ხარ რაღაცა ესეთი აზრიანი ადამიანი, გაქვს ესეთი ინოვაციების შექმნის რაღაცა ესეთი იდეები საინტერესო და გაქვს мотиваცია, ხალისი, ამისი შესაძლებელია 48 საათში რაღაც გარკვეული პროტოტიპი შეიქმნას და ეს გარაჟ 48, რომელიც არის ასე ვთქვათ ამ ღონისძიებების სერიის დამფუძნებელი, ამ გარაჟ 48-ის ფარგლებში სწორედ შექმნილა არაერთი ესეთი ძალიან საინტერესო თუნდაც მობილური აპლიკაცია, რომელიც დღემდე ძალიან ესეთი აქტუალურია, კი, ძალიან. როგორ ხდება ანუ შეჯიბრება, ანუ რაღაც თემას აძლევთ მონაწილეებს, რომლის გარშემოც ისინი ფიქრობენ თუ შეუძლიათ თავიანთი ორიგინალური აზრებით ასე ვთქვათ ააწყონ პირველი პროტოტიპი. ამ შემთხვევაში არ არის კონკრეტული თემა. ხშირად არის ჰაკათონზე რაღაც დავალება იძლევა და ამ 48 საათის განმავლობაში ასრულებენ მონაწილეები დავალებას. ამ შემთხვევაში არის თემა თავისუფალი. პირველ დღეს გვექნება ჩვენ ამ იდეების პიჩინგი, ასე ვთქვათ, ყველა მონაწილეს აქვს შესაძლებლობა რომ თავისი იდეა წარმოადგინოს. ეს იდეები გაიკრება კედელზე და მათ ვისაც დაუშვათ არა აქვს იდეა, ან ის იდეები რომლებიც ნაკლებ ხმას მოაგროვებენ, შემდეგ ეტაპზე ვერ გადავლენ და დარჩება დაახლოებით 15-20 იდეა, რომელიც
რომელიც მოიკრებს ყველაზე მეტ გუნდის წევრს და დაიწყება უკვე მუშაობა ამ 15 ოციდეაზე. ეს არის ნებისმიერი მიმართულება, რომელიც შეიძლება შეგვიძლია ვაგერეთ მაგალითად რობოტის პროტოტიპს იგივე აპლიკაციასთან. ანუ აი რა კრიტერიუმით ხდება შედარება იმისათვის რომ გამარჯვებული გამოვლინდეს, ანუ საუკეთესო დასახელდეს ელემენტარულად. ეს ალბათ ჟურის უფრო მეტად ლაშა თუ გიპასუხებს ამ თემაზე, ლაშა TBC არის ჩვენი მხარდამჭერი, ასე ვთქვათ, ამ პროექტის ძალიან აქტიურად ჩაერთა TBC და მოკეთ არის ჟიური, კომპეტენტური ჟიური, რომელიც აფასებს როგორც იდეას, ასევე შესრულებული პროტოტიპის მდგომარეობას, რა ეტაპზეა პროტოტიპი და აფასებს პოტენციალს, რამდენად ეს იქნება მოთხოვნადი საზოგადოების მიერ, მომხმარებლების მიერ. და აი ამ კრიტერიუმების საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებას გამარჯვებულის შესახებ. ანუ კრიტერიუმების დაკმაყოფილება ფასდება უფრო მეტად, რო ვთქვათ? ან შედარებითობა არ ხდება ამ შემთხვევაში, მთავარი არის რომ ის კრიტერიუმები რამდენიმე კრიტერიუმი აქვს, როგორც ყველა სტარტაპის და უბრალოდ ფული შოვნეს მეტი პოტენციალი აქვს მარტივად რაღაცა. გარდა ამისა ფასდება გუნდის მუშაობაც, როგორც ერთად მუშაობს გუნდი და რა შედეგის შედეგს მიაღწიეს ამ 48 საათში, ხო? იმას შეძროშია შეძლოდული და ძალიან მნიშვნელოვანია რომ პროტოტიპი არ იყოს უბრალოდ ფურცელზე დახატული, არამედ რაღაცა პროტოტიპის სახე რეალურად ქონდეს, ხო? რაც მეტყოლებს შემდეგ გუნდის პოტენციალზე მომავალშიც ისინი დაიწყებენ რეალურ აპლიკაციაზე მუშაობას, რამდენად შეძლებენ რომ თამიგართვან ამ აპლიკაციის საბოლოო სახემდე მიყვანოს. უშუალო შეჯიბრის პროცესს მინდა დაუბრუნდა, ანუ დაშორტლისტებული იდეების გარშემო შემთხვევითობის პრინციპით ერთიანდებიან გუნდები თუ წინასწარ ესეთ შემოკრული გუნდით მოდის აპლიკანტი თუ იქვე ხდება გადანაწილება ამ ხალხის და დაჯგუფება. ესე ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, 100-მდე რეგისტრირებული მონაწილე ყავს უკვე. შესაძლოა მოვიდეს ვიღაცა უკვე გუნდის სახით და წარადგინოს თავისი იდეა, შესაძლოა ვიღაცა ინდივიდუალურად იყოს მოსული და თავისი იდეა წარადგინოს და შემოუერთდეს და უშოთ იქვე ადგილზე მყოფი მონაწილე, რომელსაც არა აქვს თავისი იდეა და ამის მიხედვით გადანაწილდება, ანუ 100 კაციდან დაახლოებით თუ ექნება 30 იდეა, ის დანარჩენი იდეის გარეშე მოსული ადამიანი შეუერთდება იდეების მქონე, ასე ვთქვათ, პროექტის მენეჯერებს, დეველოპერებს. მოახმარს თავის უნარებს. გაწევა გვერდზე ფაქტიურად არავის არ ხდება. არა, ამიტომ არის მაქსიმალური ინტეგრაცია ყველასი ყოველ. და არის ჩართული, თანაც არ არის აუცილებელი რომ შენი იდეა გქონდეს, შეგიძლია უბრალოდ მიხვიდე, გაინტერესებს რა ხდება, როგორ უნდა ჩაერთო, შეგიძლია მიხვიდე, მიიღო მონაწილეობა. ამ შემთხვევაში ჟიური თუ არის ჩართული ამ ჯგუფების შექმნისას, თუ ეს ხდება დამოუკიდებლად ყოველგვარი ორგანიზატორების და ჟიურის წევრების და ასე შემდეგ. როგორც ვთქვით, თუ ეს ხდება სრულიად ექსპონტანტ, ანუ ხალხი ინტერესდება იდეით და ამ იდეის გარშემო იკრიბება გუნდი. ჟიური არ არის ჩართული. კონტექსტს აქვს დაწყვეტი მნიშვნელობა, გუნდით არის მოსული რომელიმე პროექტი თუ იქ ხდება ექსპონტად გუნდი შეკრა? არა, არა, ამას არ არის. შესაძლოა საბოლოო შედეგზე არ იქონიებს ეს გავლენა. საბოლოო შედეგზე იქნება. და რაღაცა დავტოვოთ ჟიურის. ვცდილობ. გაგძლე. ეს უკვე მეორე ჯერია, ხო, როცა ტარდება ღონისძიება, შარშან დაიწყეთ. ჩვენ ჰაკათონი იმპაქტ აქტივისი ჰაკათონს პირველად ვატარებთ, ჩვენი ორგანიზებით ჰაკათონი აქამდე არ ჩატარებულა, თუმცა ეს გარაჟი 48 ძალიან ისეთი 2010 წლიდან ისინი სხვადასხვა ქვეყანაში წელიწადში რამდენჯერმე ატარებენ და თუ არ ვცდები საქართველოშიც აქვთ ჩატარებული 2015 წელს და წელს ჩვენთან ერთად გადაწყვეტეს ამ ორგანიზაციების ორგანიზება. რას მოელეთ რომ რა იქნება შედეგი გარდა იმისა რომ ბევრი ახალი სტარტაპი შეიქმნება, ანუ რამე ხელშესახებ შედეგს, ანუ წინარე კვლევა თუ უსწრებს მსგავს ღონისძიებებს, როგორ ითარგმნება ხოლმე ეს რიცხვებში? მაგრამ ხელმისაწვდომი ერთი რაც შეიძლება იყოს, რომ შეიქმნას ძალიან მაგარი რაღაცა აპლიკაცია, რომელიც დაინერგება არა მარტო საქართველოში, არამედ თავშეთ სხვა ქვეყნებში. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავს ჰაკატონებზე ურთიერთობები, იმიტომ რომ ადამიანები ამყარებენ როგორც თავისი პროფესიის მქონე ადამიანებთან ურთიერთობებს, ასევე სხვადასხვა სფეროს გამოცდილების მქონე პირებთან. და ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივ დონეზე, იმიტომ რომ მონაწილეთა შორის არიან უცხოელი მონაწილეებით. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ნეტვორკინგი და კონტაქტების დამყარება, მნიშვნელოვანია ასევე იმ გამო ცდილების მიღება, რომ შენ აი მოკლედ დროში რამდენად შეძლებ საკუთარი თავის, ასე ვთქვათ,
დემონსტრირებას და საკუთარი თავის შესაძლებლობების რეალიზებას. მე მგონი ეს არის ის ძირითადი მნიშვნელოვანი ნაწილები, რაც თავად იმპაქტ ჰაბის გეგმებზეც მინდა კითხოთ, ანუ ფიქრობ თუ არა ჩამოყალიბდეთ, ან ცდილობ თუ არა ჩამოყალიბდეთ რეგიონული მნიშვნელობის ღონისძიებას, როცა მთელი რეგიონიდან მოდიან უცხოელი სტუმრები ახსენეთ და TBC-ის აზრით ამასთან დაკავშირებით რამდენად მზადა საკუთარი რესურსები ჩაერთოს ასეთი სტარტაპ დღესასწაულის პრინციპი შეგვიძლია ვთქვათ ორგანიზებაში. TBC შეიძლება ითქვას, რომ უკვე TBC ბანკი შეიძლება ითქვას, რომ უკვე ტრადიციულად მხარს უჭერს ესეთ ჰაკატონების ორგანიზებას, ეს უკვე მეორე ივენთია. ჩვენ რა თქმა უნდა მოლოდინი გვაქვს, რომ ამის მასშტაბები გაიზრდება. ეს 48 საათიანი ჰაკატონიც, რომელიც გარაშ 48-სთან ერთად კეთდება, ეს არის საკმაოდ მასშტაბური საქართველოსთვის, მაგრამ ხედავთ, რომ ეს ტრენდი იზრდება და მონაწილეთა რაოდენობა როგორც საქართველოდან, ასევე რეგიონიდან მატულობს. ჩვენ ესე ვთქვათ, მეორე კითხვას რა უპასუხოთ, არ ველით ამისგან პირდაპირ კომერციულ ინტერეს, თუმცა სტარტაპების დახმარება და ეს ჩვენი გზელოდიანი სტრატეგიის ნაწილია. კიდევ ერთხელ, ეს რაღაცა პირდაპირ კომერციულ ინტერეს შეიძლება არ იყოს ამაში, თუმცა ესეთი ღონისძიებები ყოველთვის არის ახალი იდეების წყარო, ახალი ხალხის გაცნობის საშუალება, საინტერესო კომპანიების გაცნობის საშუალება, რომელთანაც პოტენციურად შეიძლება მოიძებნოს რაღაც სინერგია პროდუქტებში იმისთვის, რომ გამოუმჯობესოთ ჩვენი სერვისები. მე კიდე იმედი მაქვს, რომ მოძებნიან ამ სინერგიას. მე კიდე მიხარია, როცა რაც შეიძლება მეტი კომერციული იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მგონია, რომ მანდარი უფრო მომძრავებელი ძალა ვიდრე სხვა არაფერში და ნებისმიერ სტარტაპერს უნდა ქონდეს დარწმუნებული ვარ სურვილიც და ბევრს ოცნებაც. მე მეჩვენია, რომ ოცნებობდნენ, რომ მიაღწიონ ისეთ მსხვილ საფინანსო ინსტიტუტებთან და სტრუქტურებთან ურთიერთობას, როგორიც იმპაქტ ჰაბის ხარდაჭერი TBC ბანკია. თორემ ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ ლაშას, როგორც ინოვაციური პროექტების მიმართულების ხელმძღვანელს TBC ბანკში. ბევრი სხვა პროექტებიც აქვს, ასე ვთქვათ, პორტფოლიოში, მაგრამ ის, რაც ეხლა მოიყვის თავს იმპაქტ ჰაბ თბილისში, გარაჟი 48-სთან ერთად, ეს იქნება ის უნიკალური გამოცდილება. ჩვენ სტარტაპებს ერთსაც გეტყვით, სტარტაპების მიმართულებით ძალიან საინტერესო პროექტს გეგმავთ და ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გესტუმრებით დიდი სიამოვნებით და დეტალებზეც დაგელაპარაკებით. სტარტაპებს უწყობთ ხელს. ალბათ შეამჩნევდით, რომ Forbes-შიც კვეთრათ არის მომატებული და ყოველთვის კარგად იყო წარმოდგენილი, მაგრამ არ ჰქონდა ბევრი ქართული სტარტაპი, რომელზეც წერა შეიძლებოდა და ახლა უამრავი რაღაცა ბოლო ორი წელი ძალიან ტრენდული გახდა, ხო, გაღვიდა ეს სამეწარმეო სული ახალგაზრდებში და ფორბსი აუცილებლად მოდი საყოველას მინდა, რომ მე ვქვა რაღაცას მოყვებოდეს, ანუ კონკრეტული პლატფორმები და ისინი სრულის. ალბათ იმპაქტ აპს ფორბსშიც ვიხილავთ მალეც, მქონდა უკვე კეთისთან ძალიან ისეთი წინასწარი ამაზე საუბარი, უფრო მეც საუბრობთ ანაირის დავთან ერთად, რომელიც არის აღმასრულებელი რედაქტორი ინგლისურენოვან ფორბსში, რომელიც ასევე გამოვიდა ქართულენოვან ფორბსთან ერთად, ასევე ანა არის ფორბს უმენის მთავარი რედაქტორი, მასაც მაისის ბოლოს იხილავთ ფეისბუქზე. მადლობა ჩვენ სტუმრებს მომზადებისთვის. როგორც დავაანონსეთ, ალბათ ლაშაც რაღაც მოიფიქრებს TBC ბანკის მოუსვენარი არის, რაღაცა იქნება კიდე სიახლე, რომელიც გავსად ქეთიებანოიძისა ქვესტუმრონ საქმიანდილაში. მოდი ვნახოთ კიდევ რა მოხდა ღირსესანიშნავი არა 2017 წლის 20 აპრილს, არამედ აი წინა წლებში საქართველოსა და მთელ მსოფლიოში. ვითი იყო აღსანიშნავი ეს დღე კალენდრის მოკლე კოლაჟი და ამასობაში სტუმრებს გავაცილებთ. 1923 წლის 20 აპრილს ესტაპონში დაიბადა ქართველი მსახიობი, საქართველოს სახალხო არტისტი დარიელ საყვარელიძე. 1941-46 წლებში ქუთაისის ლადო მესხეშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრის მსახიობი იყო. 1947 წლიდან იწყებს მუშაობას მარჯანიშვილის სახელობის თეატრში. ასრულებს როგორც დრამატულ, ასევე სახასიათო როლებს. თეატრის სცენაზე 40-ზე მეტ დასამახსოვრებელ პერსონაჟს ქმნის, მათ შორისაა მეფე ერეკლე, დე სილვა და დე სანტოსი, მაკბეთი, კრეონი, ნაპოლეონი, დარისპანი და უამრავი სხვა. 1958 წელს დარიელ საყვარელიძე
ყვარელიძეს პირველად იღებენ კინოშიც. ეს არის ფილმი მამლუქი, რომელსაც შემდეგ მოყვება მხატვრული ფილმები ჩემი მეგობარი ნოდარი გასეირნება თბილისში დიდოსტატის მარჯვენა დათათუთაშხია და სხვა. დარიალ საყვარელიძე მხატვრული კითხვის ოსტატიც იყო, ასევე მოღვაწეობდა ქართულ ესტრადაზე. 20 აპრილს ისლამის დამაარსებელი რელიგიური მქადაგებელი და პოლიტიკური მოღვაწე მუსლიმანური ტრადიციის და ყურანის მიხედვით ალაჰის უკანასკნელი მოციქული წინასწამებული მუჰამედი დაიბადა. ტრადიციულად მუსლიმანური ბიოგრაფიების მიხედვით მუჰამედი დაიბადა 570 წელს მეკაში და გარდაიცვალა 632 წლის 8 ივნის თანამედროვე საუდის არაბეთის ჰეჯაზის რეგიონში. 2009 წლის 20 აპრილს გაზეთ New York Times-მა 5 პულიცერის პრემია მიიღო, მათ შორის საერთაშორისო რეპორტაჟებისათვის ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო და პოლიტიკურ სირთულეებზე ავღანეთსა და პაკისტანში. და საქმენდილაში სულ რამდენიმე წუთში ლიკა ქარდავას დეველოპერული რუბრიკის დრო არის, თუმცა იქამდე კიდევ ერთი საინტერესო რეპორტაჟი უნდა ვნახოთ. მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით იანვრიდან საგადასახადო კოდექსში ცვლილებები შევიდა. ცვლილებების თანახმად, თუ თანხის გადახდა საქონლის მიწოდებამდე ხორციელდება დაღაგეთი დასაბეგრი ოპერაციის დროს ავანსის გადახდის მომენტი განისაზღვრება. როგორ აფასებენ ამას სამშენებლო კომპანიები, ხელისუფლების გადაწყვეტილების ამოქმედებიდან თითქმის 4 თვის შემდეგ, თათია ჩაფიჩაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე ლიკა ქარდავას და მის სტუმარს წარვადგენთ. ხელისუფლების მიერ საგადასახადო კოდექსში შესულმა ცვლილებებმა, რომელიც ავანსის დღეგეთი დაბეგრვას ითვალისწინებს, სამშენებლო კომპანიების ნაწილს პრობლემები შეუქმნა. კომპანია აქსისის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ დაგეგმილ პროექტებში დღეგეს გადახდა პროექტის დასრულების შემდგომ იყო გათვალისწინებული და უგეგმავმა ხარჯებმა კი, რომელიც სახელმწიფო ბიზნესთან კომუნიკაციის გარეშე მიიღო, ბიზნესის განვითარების მიმართულებით გარკვეული დაბრკოლებები შექმნა. კანონში ცვლილებებმა გამოიწვია უფრო ადრე ამ პროპორციულად დღეგეს გადახდა, რამაც პატარ პრობლემები შექმნა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე თვეში ბიზნესი აუბამს ფეხს ამ ახალ კანონს და პრობლემების დავაგდება. Ну სამამულო პროექტებში უკვე როდესაც თავიდან გვეცოდინება, რომ პროპორციულად თავიდან რომ მოგვიწევს შემოსავლის პროპორციულად ეგეს გადახდა, უკვე დავგეგმავთ შესაბამისად. აღნიშნული საგადასახადო ვალდებულებების გამო იანვრიდან დღემდე პროექტის დაწყებისთვის საჭირო ფულადი რესურსი მნიშვნელოვნად გაუძვირდა კომპანია ბალავარს. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თავარი პრობლემა ბინების საბანკო პროდუქტების დახმარების გაყიდვის სქემების შემთხვევაში შეიქმნა. ჩვენ გვიდევს ბანკში თანხა, არის ეგეთი სქემა, როგორც რომელთაც იყიდება ბინები, პატარა ბინები, ანუ კლიენტ შემოაქვს განსაზღვრული თანხის რაოდენობა, რომელიც ეგრევე იბეგრება, გასაგებია, მაგრამ დანარჩენი თანხის რაოდენობა არის გაყინული ბანკში, რომელიც არც ჩვენ ვერ ვიღებთ, სანამ მშენებლობა არ დამთავრდება და ვერ ვსარგებლობ. და ამ ახალი კანონმდებლობით აი ეს გაყინული თანხის ციფეგრება დღეგეთი და პლუს კიდე ჩვენ რო თავდება თუ დგებით მყიდველს, ისიც ისიც იბეგრება მოგების გადასახადით. აი ამან შექმნა ერთგვარი გაუგებრობა და ერთგვარი თქვათ ნეგატიური მომენტი თქვათ სამშენებლო სექტორში. საგადასახადო კოდექსში შეტანილ ცვლილებებს დადებითად აფასებენ კომპანია არსიში. თორნიკე აბულაძე ამბობს, რომ აუცილებელია სამშენებლო კომპანიებს საკუთარი რეზერვები ჰქონდეთ და მთლიანად გაყიდვებიდან მიღებულ შემოსავლებზე არ იყვნენ დამოკიდებულნი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ანუ არმატურას როცა ღირულობა, აგურს როცა ღირულობა, ბეტონს როცა ღირულობა, ისინი ხომ გაძლევენ ეგრევე, ანუ იმაძეც ხომ მოქმედებს ავანსი, ისე რომ ისინი გაძლევენ ჩათვლას და რაღა ისინი ჩათვლებენ, ეს 15% საერთოდ კიდევ უფრო მცირდება, შეიძლება 5%-ზე დადის. მეორე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიმაჩნია რომ დეველოპერები, რომელსაც არ აქვს 15%-იანი რეზერვი, ზოგადად არის, ასე ვთქვათ რა, პრობლემატური, იმიტომ რომ თუ დეველოპერს არ გააჩნია 15%-იანი რეზერვი, ჯობია რომ მას არ დაგაყიდოს ბინები და არ აშენოს. შეგახსენებთ, რომ 2016 წლის ბოლოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით თუ თანხის გადახდა საქონლის მიწოდებამდე ხორციელდება, დღეგეთ დასაბეგრი ოპერაციის დრო და ავანსის გადახდის მომენტი განისაზღვრა. ფინანსთა სამინისტროს განმარტებით საგადასახადო კოდექსში განხორციელებული ეს ცვლილება, როგორც საერთაშორისო ვალდებულებამ, ასევე გადასახადებისაგან თავის არიდების გახშირებულმა შემთხვევებმა განაპირობა. როგორც
საქმეთით ლიკა ქარდავას დეველოპერ რუბრიკის დრო არის და ლიკა ქარდავა პროფერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მართველი დღეს წარმოგვიდგეს მარიამ ასათიან საერთაშორისო სავაჭრო პალატის უძრავი ქონების კომიტეტის თავმჯდომარეს და ამავე დროს რემაქს კაპიტალის მართულ პარტნიორს დილან მშვიდობის მადლობა მის რომ დილი ნახარ ჩვენთან ერთად და მე ლიკას რუბრიკას განსაკუთრებულ რუბრიკით ინტერესთვლდები ხომ ამიტომ რომ რაღაცა სიახლეებზე სიურპრიზებს გქთავაზობთ და ამ შემთხვევაში რა იქნება რუბრიკებს ამისთვის წავალთ წედაღამე დიდი გამადლობა დიმოშიდობის მიმოსამები მაყურებელს დიდი მადლობა არჩეულებრივი წარდგენისთვის უცალ მაყურებელს მთელს გუნდს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და კვირეულს მარიამ შენ დიდი მადლობა სტუმრობისთვის დღევანდელი ჩვენი თემა ასევე აქტუალურია ანას სწორად აღნიშნე შენ ამჟამად მარიამი ხელმძღვანელობს უძრავი ქონების კომიტეტს საერთაშორისო სავაჭრო პალატაში იგი ამავდროულად არის რემაქს კაპიტალის მართველი პარტნიორი და მუშაობს საკმაოდ აქტუალურ თემებზე. საინტერესოა მარიამ, რატო შეიქმნა ეს კომიტეტი, უძრავი ქონების კომიტეტი და რა მიზნებს ემსახურება? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი რუბრიკა გაქვთ და მიხარია, რომ თქვენი სტუმარი ვარ. ყოველთვის საინტერესო თემებს აშუქებთ ხოლმე და დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი თემაც აქტიურად შემდეგში გაშუქდება თქვენს ეთერში. რაც შეეხება საერთაშორისო სავაჭრო პალატის კომიტეტს, ვაჭრობის, ინვესტიციების და უძრავი ქონების კომიტეტი ადრეც არსებობდა სავაჭრო პალატაში, მაგრამ უბრალოდ იმდენად დაგროვდა ეს პრიმნეული საკითხები უძრავი ქონების სექტორში, რომ ჩავთვალეთ, რომ უფრო ეფექტური იქნებოდა, თუ ცალკე კომიტეტი შეიქმნებოდა უძრავი ქონების საკითხების და რეალურად დაიწყეთ მუშაობა იმ პროგრესულ და ასე ვთქვათ რეფორმატორ საბროკერო კომპანიებთან ერთად, რომლებიც გაწევრიანდნენ ამ კომიტეტში და ასევე მომიჯნავე პროფესიის წარმომადგენლებთან. კომიტეტი დაკომპლექტდა, როგორც საბანკო სექტორიდან შემფასებლები არიან, აუდიტები, სტატისტიკის საკითხებზე მომუშავე სპეციალისტები, მრავალფეროვანი გუნდია, რომელიც მუშაობს იმ პრობლემატიკაზე, რაც დღეს სექტორში დგას. და მარიამ, თუ შეიძლება რომ ჩაგეკითხო, ანუ როდესაც გადავხედე იმ სტრატეგიას, რაც თქვენ განიხილეთ და დაამტკიცეთ თქვენს ასე ვთქვათ ბორდზე, იქ იყო ძალიან ბევრი საკითხი, მათ შორის რეალტორთა შესახებ კანონის ინიცირების თემა, ასევე ბროკერთა ლიცენზირების თემა, ბროკერის პროფესიის პოპულარიზაციის თემა და კიდევ მრავალი სხვა საკითხი, რაც წლების მანძილზე არის აქტუალური და რეალურად ამ თემებს ჭირდება სერიოზული ადვოკატირება. აი, როგორ ერთვებით ამ ნაწილში, როგორ აპირებთ, როგორია თქვენი სამოქმედო გეგმა ამასთან მიმართებით? მაშალი ბრძანდებით, ჩვენ როგორც საერთაშორისო საბროკერო კომპანია რემაქს კაპიტალმა 3 წლის წინ დაიწყეთ საქართველოს ბაზარზე მოღვაწეობა. აპრილის ხოშვის საიუბილეო თვეა ჩვენთვის, უბრალოდ 3 წლის წინ მოდეთ აპრილის თვეში 15 აპრილს ქონდა გახსნა და პირველი დღეებიდან დაიწყეთ იმ საერთაშორისო პრაქტიკის განხორციელება, რაც ჩვენ დედა ბრენდს, რომელიც 40-წლიანი გამოცდილებით გამოირჩევა და მსოფლიო ლიდერი არის უძრავი ქონების ბაზარზე, დაიწყეთ ამ პრაქტიკის დანერგვა, მაგრამ თავიდანვე წავაწყეთ იმ ნაკლოვან მხარეებს, რომელიც საქართველოს ბაზარზე უძრავ ქონებას თანხდებს ამ სფეროს, ზოგადად სექტორს ახასიათებს, რომ ჩამოთვალო ძალიან ბევრია, ვთქვათ, აი ერთი სიტყვით დავარქმევდი ამას, რომ ეს არის დერეგულირების პრობლემა, რაც ასევე ცუდია ხშირ შემთხვევაში, როგორც ზედმეტი რეგულირება, ანუ რეგულირების ნაკლებობა არის ამ სფეროში სახელმწიფოს მხრიდან და ძალიან საჭიროა ზომიერი ჩართულობა სახელმწიფოსზე იმისთვის, რომ მოთამაშეებს ამ სექტორის კონდეთ განვითარების საშუალება. მაგალითად, დავიწყებ პირველი, თქვენ ახსენეთ ბროკერის პროფესიის პოპულარიზაცია, რაც ცოტა ზედმეტად ნათქვამიც კი არის, იმიტომ რომ პროფესია არ არსებობს, რომლის პოპულარიზაციასაც დავიწყეთ. ანუ დღეს საქართველოში არ არსებობს ბროკერის პროფესია. პროფესიები საქართველოში დგინდება პროფესიული სტანდარტების მიხედვით, ანუ სტანდარტები მუშავდება, ანუ ის მინიმუმი, რასაც უნდა, რა განათლებასაც უნდა ფლობდეს, ვთქვათ, სპეციალისტი იმისთვის, რომ მან შეძლოს რაღაც პროფესიით მუშაობა. ნებისმიერ სხვა პროფესიაში არის მსგავსი. ეს პროფესია შეიძლება ისწავლებოდეს ან პროფესიული სასწავლებლის დონეზე, ან უმაღლესი განათლების დონეზე. საქართველოს
საქართველოში არ არსებობს ცნებები ბროკერი, რეალტორი, აგენტი, გავცელებული. თქვენი ვე სტატისტიკას თუ მოვიშველიებთ 33000-მდე რეგისტრირებული შუა მარადოქსია, ესეთი ჩანს, რომელიც ამ საქმიანობით არის დაკავებული. ეს პარადოქსია, ნამდვილად 33000, ეს არის სტატისტიკის დეპარტამენტის ოფიციალური მონაცემი. ამ დროს დამეთანხმებით, რომ მე მგონი ნახევარი საქართველოა ჩართული უძრავი ქონების გარიგების საკითხებში და გაცილებით მეტი ადამიანი სარგებელს ნახულობს ამ საქმიდან, რაც აბსოლუტურად არარეგულირებულია. პრობლემები ძალიან მარტივად რო ჩამოგთვალო, ეს არის პროფესიის არარსებობა. ცნებების ბროკერი, რეალტორი, აგენტი არარსებობა, პროფესიული სტანდარტის არარსებობა, განათლების ხელმისაწვდომელი, განათლება არ არის ხელმისაწვდომი, არარსებობს თუნდაც ტრენინგ ცენტრი, სადაც ბროკერი მიიღებს განათლებას. გაუმჭვირვალობა, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა და სახელმწიფოსთვის ეს არის მიუღებელი გადასახადების სახით დიდი შემოსავლების დანაკლისი, ვინაიდან არ არსებობს ბარიერი ამ პროფესიაში მუშაობისთვის, არ არსებობს რეგისტრაცია, ვთქვათ, ვინ მუშაობს ამ სფეროში, არის ძალიან ბევრი გარიგება, რომლის გადასახადებიც ბიუჯეტში არ შედის. შესაბამისად, ეს პრობლემა კიდე განაპირობებს იმას, რომ ვინაიდან ბაზარზე არის პროფესიონალი კომპანიებიც და ასევე არაპროფესიონალი ინდივიდები, რომლებიც შემთხვევით არიან სფეროში მოხვედრილი და მათ მიერ არ ხდება გადასახადის გადახდა, ეს პრობლემა უკვე იწვევს ორ სხვას, ეს არის ფასთა დემპინგი და არათანაბარი კონკურენცია. ანუ რეალურად ეს პრობლემები ყველაფერი ერთად იწვევს. Ну, თავარი, რაც თავი იწვევს, მომხმარებლის ინტერესების შელახვას, არა მარტო მომხმარებლის, რეალტორის ინტერესის შელახვას, ძალიან ხშირად უფლებები არ არის დაცული არც მომხმარებლის და არც ბროკერის. მაგრამ რანაბიჯების გადადგმას აპირებთ და რამდენად ეს, ვთქვათ, საშუალოვადიან პერიოდში დაძლევადია აი ამ წინააღმდეგობების და აი ამ გამოწვევებთან გამკლავება და თუ გაქვთ კოოპერაცია იგივე სახელმწიფო სხვადასხვა, ვთქვათ, დეპარტამენტებთან, სამინისტროებთან, რადგანაც რეალურად ეს არის ისეთი საკითხი, რომელსაც ჭირდება მრავალმხრივი ჩართულობა სხვადასხვა ინსტიტუციების მხარდაჭერა. საერთაშორისო პალატაში, საერთაშორისო სავაჭრო პალატაში ეს კომიტეტი შეიქმნა სულ ორი თვის წინ, რეალურად ჩვენ რაც მოვახერხეთ აქამდე, ეს არის დაკომპლექტდა, წევრები ჩამოყალიბდა, ამოცანები და მიზნები დაისახა და დაიწერა სტრატეგია და დამტკიცდა. მაგრამ ამაზე მუშაობა, გარკვეული გუნდი ვართ ამ კომიტეტში, რომელმაც დაიწყეთ ამაზე მუშაობა გაცილებით ადრე, ჯერ კიდევ რეალტორთა ასოციაციის საბჭოს წევრები ვიყავით, როდესაც დაიწყეთ საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირებაზე საუბარი, საგანმანათლებლო რაღაც ანუ ბაზის მოწესრიგებაზე ფიქრი. თუმცა ორწლიანია ამ რეალტორთა ასოციაციაში ორწლიანი მოღვაწეობის შემდეგ, სადაც ჩვენ ქონდა გარკვეული მიღწევები და წარმატებებით, ამ გუნდმა ჩავთვალეთ, რომ ეს ასოციაცია აღარ იყო ეს პლატფორმა, საიდან ჩვენ შეგვეძლო გაგვეგრძელებინა ამ პროექტის, ამ რეფორმის, ასე ვთქვათ, ინიცირება და გავაგრძელეთ უძრავი ქონების რეფორმების ცენტრის სახელით მოღვაწეობა. ქონდა ბევრი შეხვედრები საერთაშორისო კომპანიებთან ურთიერთობა, მათი ასე ვთქვათ კონსულტაციები მივიღეთ და შემდეგ ეს რეფორმების ცენტრი შევიდა წევრად უკვე ამ საერთაშორისო სავაჭრო პალატის უძრავი ქონების კომიტეტის ფარგლებში. რეალურად თქვენ ახალი, ასე ვთქვათ, თითო სტრუქტურა ახალი ჩამოყალიბებული, მაგრამ იდეა და ეს სამუშაო, რაც მანამდე გაკეთდა, არ დაკარგულა ბუნებრივია და აი ეს ჩვენი გუნდი, რომელმაც ეს ამისლის წინ დაიწყეთ ამაზე საუბარი, კიდე უფრო გაფართოვდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევიძინეთ მომიჯნავე პროფესიების წარმომადგენლებს, იმიტომ რომ უძრავი ქონების სფერო მხოლოდ საბროკერო არ არის და არ შეიძლება სამხრივი იყოს და მხოლოდ ერთი მიმართულებით მუშაობდეთ. აუცილებლად გასათვალისწინებელი არის სხვა, რომელიც თავში ჩამოვთვალე პროფესიების აზრი და ინტერესები და ყველა ერთად ვფიქრობ, რომ უფრო დახვეწილი დოკუმენტის შექმნენი თუ რა უნდა გაკეთდეს. მარიამ, ჩაგიკითხებით რეალტორთა კანონის შესახებ. რა ეტაპზეა და როდის იგეგმება, რამდენი ხნის პერსპექტივაში იგეგმება მისი, ასე ვთქვათ, განხილვა და შემდგომ დამტკიცება, იმპლემენტაცია, როგორ შეიძლება შეფასდეს? ჩვენი სტრატეგიის მიხედვით, გამომდინარე იქიდან, რომ კანონი ასევე სხვადასხვა სფეროებს უნდა მოიცავდეს და თან რაღაც გარდამავალ ეტაპსაც უნდა სთავაზობდეს, ხომ?
ამ სფეროში ჩართულ სპეციალისტებს, თვლით რომ რაღაც ეტაპები თუნდა მოხდეს. ან პირველ რიგში ჩვენი გეგმის მიხედვით უნდა შეიქმნას პროფესია, ანუ გაიწეროს ცნებები და მათი უფლებამოვალეობები. აუცილებლად კანონთან ერთად კანონი ვერ იქნება მიღებული, თქვა კანონი კავშირშია ლიცენზირებასთან, თქვა ლიცენზირების საკითხი ვერ წამოვწევ ზედაპირულად, მანამ სანამ არ იქნება საგანმანათლებლო რაღაც გარკვეული ბაზა, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ რომ ლიცენზირების შედეგად უნდა მოხდეს ბროკერის პოზიციაზე დაშვება, თქვა რაღაც გარკვეული ბარიერი შეიქმნას, ასეთ შემთხვევაში მანამდე პიროვნებას მოგochondes საშუალება რომ გაიაროს გარკვეული ტრენინგი ან თუნდაც პროფესიული განათლება მიიღოს იმისთვის რომ ჩააბაროს შემდეგ გარკვეული ნორმებს აკმაყოფილებდეს. ამიტომ ეს გრძელვადიანი პროცესია, ჩვენ აბსოლუტური ხედვა გვაქვს რეალისტური რომ ესეთ რამები არ კეთდება თუნდაც ერთ ან ორ წელიწადში, მაგრამ ეს სტაგნაცია რაც ახლა არსებობს ის უნდა შეჩერდეს და დავიწყოთ სხვა განვითარებისკენ. პირველ რიგში ჩვენში არის გასაკეთებელი რომ და მოინდომოს იმ სფეროს წარმომადგენლებმა რომლებიც რეალურად ქაოტურ სიტუაციაში თავს ირჩენენ ახლა და შეხედონ ამ რეფორმას არა ისე როგორც აკლდებათ მათ თქვა რაღაც შემოსავლის წყარო პირიქით, ეს სთავაზობს ახალ სამუშაო ადგილებს, განათლების ახალ შესაძლებლობებს, თვითგანვითარების ახალ შესაძლებლობებს და ზოგადად უძრავი ეკონომიკის სექტორის გაჯანსაღებას, რაც ყველა ხელს აძლევს. ამის ბენეფიციარები არიან როგორც თვითონ ბროკერები და რეალტორები, ასევე მომხმარებელი ბიზნესის სახელმწიფო უზომოდ, იმიტომ რომ ამ წუთას დაკარგულია ძალიან ბევრი შემოსავლებიც, საინვესტიციო პოტენციალიც და ასევე მომიჩნევა პროფესიონალი. რეალურად არის ძალიან დიდი პოტენციალი იმის, რომ თუნდაც მთლიან შიდა პროდუქტში უძრავი ეკონომიკის სექტორის წილი მნიშვნელოვნად გაიზარდოს იმის ხარჯზე, რომ მოხდეს აი ამ შემოსავლების ასე ვთქვათ რეგისტრირება და მაქსიმალურად ჩრდილოვანი მხარიდან გამოყანა და ტრანსპარენტულად ჩვენება. რა შეიძლება საგადასახადო ინიციატივებს ამ მიმართულებითაც თქვენ ადვოკატირებას უწევთ სექტორს და ჩვენ ვიხილეთ სიუჟეტი გიორგი ამასად მიღებული თანხების დღეგეთი დაბეგვრასთან დაკავშირებით. საინტერესოა რას ფიქრობ მარიამ ამ საკითხზე და რა როგორი უკავშირი გაქვს იგივე დეველოპერების, გამშენებლების, განსექტორის წარმომადგენლებისგან? დაბეგვრის ახალ მოდელზე მეკითხებით ხომ, ესტონურ მოდელზე, რომელიც შევიდა დღეგეს წინასწარ ავანსზე დღეგეს დაბეგვრა. Ну, მოგეხსენებათ, ეს მოდელი ზოგადად დაფუძნებული არის ფინანსური ანგარიშგების პრინციპზე და არა ბუღალტრული, რაც მანამდე იყო. მოგების გადასახადი მაგალითად როცა დეკლარირება კეთდებოდა წლიურად, ეხლა არის ყოველთვიურად. ასევე დღეგ, როდესაც დღეგეს გადახდა ხდებოდა შესრულებული სამუშაოს შემდეგ, ეხლა ეს მიღებული თანხების, ავანსად მიღებული თანხების შესაბამისად არის. დეველოპერებისთვის, დეველოპერებისთვის იცით, გრძელვადიან პერსპექტივაში მე მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად არაფერი იცვლება, იმიტომ რომ ახალი გადასახადი არ არის, დეველოპერებმა იცოდნენ, რომ ეს გადასახადი უნდა გადაეხადათ. უბრალოდ მოკლე ვადაში, ეს ალბათ ერთწლიანი ვადაა დაახლოებით მიმდინარე პროექტებში, მათ ბიუჯეტირება არ ქონდათ გათვლილი ისე, რომ ეხლა გადაეხადათ დღეგეთ. რეალურად მათ სერიოზული cash deficit-ი ექნებათ, რის გამოც ახალ პროექტებს შესაძლებელია, მაგრამ ყველა რეფორმას მოყვება, ვთქვათ, ასეთი რაღაც. ზოგადად მე მიმაჩნია, რომ ეს დადებითი ინიციატივა არის, იმიტომ რომ ბევრი ნაკლოვანება აღმოიფხვრება. მაგალითად, ძალიან ხშირად ხდებოდა ესე, რომ დეველოპერები არ თვლიდნენ სწორად და ბოლოს, როდესაც დღეგე ქონდათ გადასახდელი, ანუ ხარჯებს და შემოსავლებს ვერ თვლი, ვერ აგეგმარებდნენ, ყველაზე არმაგუნებრივია საუბარი და შემდეგ ვეღარ იხდიდნენ დღეგეს და ზარალდებოდნენ როგორც თვითონ, ასევე სახელმწიფოს აზარალებდნენ, ხო? ეს ახლა არ ხდება პირიქით, ეს კანონი მათ აძლევთ იმის საშუალებას, ეს მოდელი რომ თანმიმდევრულად იხადონ და არ დააგროვონ გადასახადი ბოლოს. მეორე ხშირად ხდებოდა ხომ რომ დეველოპერი აჭიანურებდა ხელოვნურად ბინის გაფორმებას იმისთვის რომ დღეგე არ გადაეხადა, რაც ლახავდა მომხმარებლის უფლებას. ეხლა ამის მოტივაცია დეველოპერს უბრალოდ არ ექნება. ამიტომ ახალ პროექტებში ისინი დაგეგმავენ უკვე ისე, რომ დღეგე გადაიხადონ თანმიმდევრულად მიღებული შემოსავლის პარალელურად. ანუ ეს არის მოკლევადიანი გადაწყობის ეს პრობლემატიკა, რაც ძალადიან ჭრილში. გადაწყვეტილების მიღება, რომელიც დისკრეცია და ცხადი ამოს ვერავინ ჩამოართმევს ნებისმიერ მთავრობას, როცა იღებენ ამგვარ გადაწყვეტილებებს, ჯობს სადია რომ წინარე კონსულტაციები მით უმეტეს თუ მაინც გადაწყვეტილი აქვთ. დი. რომ ამგვარი ნაბიჯი გადადგან სექტორთან გაიარონ, რადგან ეს იყო თემა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული სურპრიზი იყო
სპასურპრიზებთან ერთად დეველოპერებისთვის 2016 წლის ნაახალ წლებს ასე ვთქვათ. გეთახმებით, უფრო დამზოგველი იქნებოდა რომ ეს არ შეხებოდა მიმდინარე პროექტებს. ხო, მე ესე მგონია რომ და ამაში არ ვიცი მარიამ რამდენად მეთანხმობთ თქვენ და ლიკა, მგონია რომ საუკეთესო ასე ვთქვათ, ხა, როგორი ვთქვა, მოკავშირე არის ისევ სექტორი. იმ სექტორში შეიძლება იყოს ისევე როგორც ყველა სექტორში არსებობენ რაღაც ასე ვთქვათ. ბალასტები, რომელიც სახელს უბღალავენ სექტორს და ეს ნორმალურია. ამას გადაარჩევს ამ ბაზარი, ან მომხარებელი თვითონ, ანუ, მაგრამ სექტორს უნდა დაელაპარაკო. სექტორი თვითონ გეტყვის თავის პრობლემას და გეტყვის მარტივად, რომ აქ არ არის მარტო ბუღალტრის პრობლემა, რომელსაც უბრალოდ უნდა ამოაყირაოს მთელი აღრიცხვიანობა. აქ არის ბევრი სხვა რამ და თუნდაც ის არგუმენტები, რაც ძანეთ, რომელიც ბევრამეს აწესრიგებს. იგივე თუნდაც ბიუჯეტიც კარგავს იგივე დროულად არა დარეგისტრირებისას იგივე იმ ფართების არ თუ მომხმარებელზეა საუბარი. ანუ რითი თქვა მინდა რომ სახელმწიფოს ჰქონდა არგუმენტები ბიზნესთან სასაუბროდ, უბრალოდ მას უნდა ესაუბრა. და ეს არ ყოფილიყო სურპრიზი. აუ, ეს ჩემი მოსაზრება და დანიშნეს როგორც გაითვალისწინებდი. გიორგი არჩემილი არ ვისარგებლო მამის ყოფნით სტუდიაში და არ ვკითხო ბოლო ტენდენციებზე, ვინაიდან მარიამი რემაქს კაპიტალის მართველი პარტნიორია და ასე ვთქვათ, საბროკერო მიმართულებაში აქტიურად ჩართულია, მუდმივად თვალყურს ადევნებს ტენდენციებს. რა ხდება ბაზარზე, როგორი ტენდენციები გვაქვს ფასების კუთხით, რა შეინიშნება კლება, მატება, მოთხოვნის კუთხით, მომხმარებლის პრეფერენციები როგორ იცვლება? პირველ კვარტალს შევაჯამებ, წელი დაიწყო საქმიანად, როგორც თქვენ დილასაცაც საქმიანად. როგორც ყველა დაიწყება საქმიანად. საკმაოდ აქტიური წელია, ის ტენდენცია რა წინაზლიდან მოყვება, მომატებული მოთხოვნა კომერციულ და საოფისე ფართებზე. ხან ძალიან ძიმე თვეებში, იანვარ-თებერვალი, რომელიც ტრადიციულად მოდურია. ეთახმებით, ნაახალ წლებს არავის აქვს სხვა ხარჯების გაღების თავი და ასე ვთქვათ, იკლებს გადახდისუნარიანობა. თუმცა ეს კვარტალი უკვე ჩვენთვის ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, ვთქვათ, გაქირავების კუთხით. ჩვენ უკვე გავაქირავეთ 5000 კვადრატამდე საოფისე ფართი, რაც წლიური ჯამი იყო ჩვენ წინაშე 5000. საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის და სულ არის მოთხოვნა საოფისე ფართებზე, კომერციულ ფართებზე, ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ ახალი ბიზნესი, ეცეთ, უფრო ხდება ბიზნეს ცენტრებში გადანაცვლების ტენდენცია, ვთქვათ, ბინებიდან. აი, ადრე თუ ნაკლებობა იყო, ეხლაც დეფიციტი გვაქვს ჩვენ საოფისე ფართების ქალაქში და სხვადასხვა სეგმენტების საოფისე ფართების სეგმენტირებაც ჩვენ შემთხვევაში არ არის ხოლმე სწორი, ვთქვათ, A-კლასის, B-კლასის, C-კლასის. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ჯერ კიდევ დიდია იმის პოტენციალი, რომ ოფისებს თავი აქვთ, ასე ვთქვათ, შეფარებული საცხოვრებელი სახლების ბინებში და აი ხდება ის ტენდენცია, რომ ვინაიდან ხელმისაწვდომი ხდება ნელ-ნელა ბიზნეს ცენტრები, საოფისე ფართები განთავსდეს სწორედ ბიზნეს ცენტრებში, რაც სწორიც არის, და არა საცხოვრებელ ფართებში, რაც როგორც საცხოვრებელ კომპლექსებს უქმნის რაღაც გარკვეულ პრობლემას, ასევე ოფისისთვის არ არის, ვთქვათ, სასურველი და სახარბიელო. მარია, მიწის ნაკვეთებზე მინდა კითხოთ, როგორი მდგომარეობა ბოლო სტატისტიკით, საკმაოდ გაიზარდა მოთხოვნა და მიწოდება ადეკვატურად არ მიყვება და საკმაოდ ლიმიტირებულია მიწის ნაკვეთები ცენტრალურ უბნებში. აი, ამასთან დაკავშირებით თქვენი ბოლო გამოცდილება როგორია და სტატისტიკა? ეს ერთ-ერთი სეგმენტია, რომელიც მართლაც დეფიციტური არის და მოთხოვნა გაცილებით მაღალია, მიუხედავად აი მორატორიუმისა, რაც ქალაქის ცენტრში დაწესდა, რომ კოეფიციენტების შეზღუდვისა არის ძალიან დიდი მოთხოვნა მიწებზე, ბინადშენებლობისთვისაც, საოფისე ფართებისთვისაც, ჰოსპიტალთა მასპინძლობის სფეროში ძალიან საჩვენ გვაქვს ესეთი კარგი კონტაქტები სხვადასხვა ქვეყნების ჩვენივე კომპანიის ფილიალებთან, რემაქსის ოფისებთან, საიდანაც ჩვენ ვიღებთ შეკვეთებს სასტუმრო სასაშენებლად მიწებზე და საკმაოდ რთულია მოძიება მიწების, ვინაიდან ჯერთი მიწის მოძიებას და შესწავლას გარკვეული თავისი რაღაც გარკვეული სირთულეები მოყვება და მნიშვნელოვანია, რომ ყველა დეტალი იყოს გათვლილი მშენებლობის ნებართვის დროს, რომ არ იყოს რაღაც შეფერხება. მაგრამ გვახარებს ის, რომ ინტერესი არის, ტურიზმს მიყვება, ტურიზმის განვითარებას ფეხთან პროპორციულად და ოპტიმიზმურად ვართ, ასე ვთქვათ, განწყობილი. ძალიან კარგი.
მორიგის რუბრიკა ჩედგა. ნამდვილად. დიდი მადლობა მარიამ სტუმრობისთვის. მიხარია რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი სექტორისთვის მნიშვნელოვან გამოწვევებზე მუშაობთ და რეალურად თქვენი კომიტეტი ემსახურება სექტორის გაჯანსაღებას. ჩვენ აუცილებლად ჩვენს მომავალ რუბრიკებშიც მიყვებით ამ თემებს და გავაშუქებთ პერიოდულად ასე ვთქვათ მხარდაჭერა გექნებათ ჩვენი და თქვენი მხრიდანაც პროაქტიულობას დავალოდებით თუ კი რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგმება იგივე კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ლიცენზირებასთან დაკავშირებით, ტრენინგების მიმართულებები, რაც ასევე ძალიან აქტუალურია. ძალიან დიდი მადლობა ამ შეთავაზებისთვის, სიამოვნებით მივიღებ და გესტუმრებით, იმედი გვაქვს უკვე გარკვეული ნაბიჯები გვექნება გადადგენილი და ვისაუბრებთ მნიშვნელოვან მიღწევებზე, რომელსაც სავაჭრო პალატიდან განახორციელებთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის მარიამ საინტერესო. მიღმა იმისა, რომ მარიამი როგორც ჩვენმა თანაწამყვანმა და რუბრიკის ავტორმა ლიკა ქარდამამძანა, იგი გახავთ ICC-ის უძრავი ქონების კომიტეტის თავმჯდომარე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი მოსაზრებები როგორც Remax Capital-ის მართველი პარტნიორისა. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა ლიკა ქარდავას, რომ ეს მნიშვნელოვანი და თავის სფეროში აღიარებული პროფესიონალი ყავდა სტუმრად მარიამ ასეთი მისახი. მადლობა თქვენ. გავიდეთ მოკლე პაუზაზე, ვიდრე ქალბატონებს გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით არანაკლებ საინტერესო თემებს. ამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. გვიყურებთ ტევე პირველზე, იმედი მაქვს და ისევ. და გვესმის ჩვენი პარტნიორი რადიოების ერთის და თბილისის საშუალებით. და კიდევ ერთი თემა გვაქვს თქვენთვის შემონახული. ამ შემთხვევაში ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის და ფორბსის ერთობლივ პროექტზე ვისაუბრებთ. ისე რა გააჩერებთ, შემდეგი ახალი პროექტი იწყება და ყველაზე გავლენიან ბიზნეს გამოცდასთან ერთად წარმატებული უნივერსიტეტი მაისის თვეში აბიტურიენტებისთვის ჩაატარებს ბიზნეს იდეების სასტიპენდიო კონკურსს. რატომ, როგორ, სადავისთვის ეს შესაძლებლობა, ამაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. წინასწარ მხოლოდ იმას გაგიმხელთ, რომ წარმატებული სტიპენდიანტები ფულად საჩუქრებს მიიღებენ. აი, პრიზებამდე როგორ მივიდეთ, ამას ნინო პატარაია გეტყვის და ამასთან ერთად ანა კვანჭილაშვილი, ილიაუნის ბიზნესის სკოლის დეკანი და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი არიან ჩვენთან ერთად. ხო, ნინო ამ შემთხვევაში როგორ დეკანი? ანა, რომელიც არის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეკანი. სამსახური. უკაცო. სამსახური. მოგესალმებით. მოგესალმებით. თანაინვესტორი გუშინდელი. საპარტნიორო ფონდი არა. ხშირად ეშლება თანაინვესტორი საპარტნიორო. დამაგარია როგორ შეიძლება. დიამშვიდობის, როგორ ძალიან. მე ესეთი არც გავწიწდები, ფეიც არ გადამივა და უბრალოდ ნაკლებად აქტიური ვიქნები ამ ბლოკში. მოგესალმებით. რახან ფორბსზე მიდი საუბარი და ილიაუნიზე ერთად ინტერესთა კონფლიქტიო ვერ ვიტყვი. პირდაპირ გავშირდები. ეს არ არის. კი. ის პროფესორი ბოლო ჩვენი უნივერსიტეტის. ამ შანს არ გამიშვებ. ჩვენში რესპონდენტები და მე დაგისვათ კითხავს, რას გვიზადეთ? რა, დინო, გადაიწყდა ქალბატონი ანა. მოგესალმებით, პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად დიდი პატივია ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლამ განახორციელოს ესეთი მნიშვნელოვანი კონკურსი აბიტურიენტებისთვის, ისეთ გავლენიან ბიზნეს გამოცდებასთან, როგორც არის Forbes-ი. რას მოიცავს ახლა ეს სასწავლო, ასე ვთქვათ, სასტიპენდიო კონკურსი? ეს პროექტი აბიტურიენტებს მისცემს საშუალებას, რომ პირველ რიგში უფრო სრულყოფილი ინფორმაცია მოიპოვონ ბიზნეს განათლების შესახებ. რაც აუცილებლად დაეხმარებათ კარიერის შესახებ არჩევნის გაკეთებაში. ასევე მათ ექნება შესაძლებლობა ამ პროექტის ფარგლებში შეიძინონ ის მნიშვნელოვანი უნარჩვევები, რაც მნიშვნელოვანი არამხოლოდ ინოვაციური და კრეატიული იდეების ფორმირებისთვის, ახალი შესაძლებლობების აღმოჩენისთვის, არამედ ამ იდეის კონკრეტულ პროდუქტად ან სერვისად გადაქცევაში. ნაბიჯებად რომ მიიღოთ ან სტუდენტები და აბიტურიენტები, რომლებსაც აქვს სურვილი რომ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაში მოხვდნენ, მოდიან თქვენთან
და რა ხდება შემდეგ, რა ეტაპები უნდა გაიარონ, როგორ მოხვდნენ ამ სასტიპენდიო პროგრამაში და რა შედეგებს მიიღებენ? დიახ, ეს კონკურსი განსაზღვრული არის ნებისმიერი აბიტურიენტისთვის, რომელიც 2017 წელს საერთო ეროვნულ გამოცდებზე გავა და დაინტერესებულია ბიზნეს ადმინისტრების მიმართულებით მიიღოს საბაკალავრო საფეხურზე განათლება. აქედან გამომდინარე, რაიმე ესეთი კაცრად განსაზღვრული კრიტერიუმები არ არის, რეალურად ჩვენთვის მნიშვნელოვანი ამ ადამიანებს ჰქონდეთ კრეატიული აზროვნება, მუდმივად იყვნენ ახალი შესაძლებლობების. ეს შერჩევა ხდება ამ ადამიანებს. დიახ, ამაზე მოგახსენებთ. რეალურად პირველი ეტაპი მოიცავს, მთლიანი კონკურსი მოიცავს 3 ეტაპს. პირველი ეტაპი არის მხოლოდ პრაქტიკული დავალება. ამ შესახებ დეტალური ინფორმაცია ჩვენ ვებგვერდზეც განვათავსებთ. თუმცა ეს ეტაპი არ მოიცავს რაიმე ტექნიკური ან სპეციფიკურ ცოდნას. რეალურად ჩვენ გვინდა შევაფასოთ, რამდენად კრეატიული აზროვნება აქვთ აბიტურიენტებს, რამდენად შეუძლიათ ახალი შესაძლებლობების აღმოჩენა, ინოვაციური იდეების ფორმირება და მისი კონკრეტულ სერვისსა და პროდუქტად გარდაქმნა. ხოლო რაც შეიძლება, ანუ ეს არის პირველი ეტაპი, ხოლო შემდეგ მეორე ეტაპზე მოხდება ამ სტუდენტების ფორმირება ჯგუფებად, სადაც ისინი იმუშავებენ ახალ ინოვაციურ იდეებზე. აქ რა თქმა უნდა, ჩვენი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში გვაქვს როგორც პრიაქსელატორი, ასევე ფაბლაბი, სადაც ყავს მენტორების ძალიან დიდი პროფესიონალური ჯგუფი, რომელთა უშუალო ხელმძღვანელობით ეს სტუდენტები დახვეწენ თავიანთ ინოვაციურ იდეებს, მიიღებენ კონსულტაციებს და მოემზადებიან მესამე ეტაპის, ეს არის მეორე ეტაპი, რეალურად წარმოადგენს აქსელერაციის პროცესს. ხოლო მესამე ეტაპი უკვე არის ამ ბიზნეს იდეების პრეზენტაცია, პიჩინგი, სადაც იქნება წარმოდგენილი საინტერესო ჟიური, რომელიც მოახდენს ამ იდეების შეფასებას და გამოავლენს გამარჯვებულ გუნდს. ახლა რაც შეიძლება პრიზებს, პირველი გამარჯვებული გუნდის თითეული წევრი მიიღებს 1000 ლარიან სასწავლო ვაუჩერს, ხოლო მეორე ადგილზე გასული გუნდის წევრები მიიღებენ 650 ლარიან სასწავლო ვაუჩერს. ხოლო აბსოლუტურად ყველა ნახევარ ფინალისტი დასაჩუქრდება სამდღიანი საგზურით და ისინი გაემგზავრებიან ილიაუნის ერთ-ერთ ძალიან კომფორტულ სასტუმროში, კასპექსში, სამი დღის განმავლობაში, სადაც ჩატარდება შემეცნებითი ბანაკი და მათ საშუალება ექნება ძალიან წარმატებულ ბიზნესმენებს შეხვდნენ, რომლებიც მათ ჩაუტარებენ სხვადასხვა მნიშვნელოვან თემატიკაზე მასტერკლასებს. ამას დაუბრუნდები ილიაუნის როგორც სასტუმრო? დიახ, კასპექსში. კასპექსში გვაქვს რამდენიმე სასტუმრო აქ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. მათ შორის აბასთუმნის ასტროფიზიკური ობსერვატორია და მის მიმდებარე ტერიტორიაზე მდებარე სასტუმრო. დედოფლის წყაროში გვაქვს ძალიან კარგი სასწავლო ბაზა. სასტუმრო პრინციპში ეს არის მორგებული დიდი კონფერენციებისთვის, აი საზაფხულო ზამთრის სკოლების ჩატარებისთვის და სწორედ აი გვინდა რომ წავიყვანოთ და Forbes-თან თანამშრომლობით გვინდა რომ შევახვედროთ ყაზბეგში იმ ადამიანებს, რომლებსაც ამ სფეროში წარმატება აქვთ, რომლებიც გაუზიარებენ თავის გამოცდილებას და საკმაოდ რთული არის ამასაკში იცოდე რა გინდა შენი მომავალი პროფესია რო იყოს. მითუმეტეს თუ ეს არ არის ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, მათემატიკა, რომელიც სკოლაში ისწავლება და მეტნაკლებად წარმოდგენა გაქვს. აი ბიზნეს ადმინისტრირება, საერთაშორისო ურთიერთობები, რა ზგულისხმობს ჟურნალისტიკაც მათ შორის, ეს რა ზგულისხმობს, ანუ ძალიან რთული არის. ამიტომ შეიძლება რაღაც ჩააბარო, იწვალო, მოხვდე, საკმაოდ მაღალი კონკურსი არის თან ჩვენთან უნივერსიტეტში და დაახლოებით ერთ თვეში მიხვდა რომ ამ ტიპის განათლება შენთვის არ არის, ან ამ სფეროში შენ არ გაინტერესებს ესებს ყოფნა და მე იწება რომ აი მობილობა როდის გამოცხადდება, გადავიდე არ გადავიდე კრედიტებს, საკმაოდ რთულია ამ შეცდომის მე გასწორება. ამიტომ ჩვენ გვაქვს ესეთი მიდგომა, რომ ამ 3 დღის განმავლობაში და მთლიანად კონკურსის განმავლობაში ამ პრიზი ძალიან კარგია, ცხადია, თან მითუმეტეს როცა სწავლა შენ თვითონი ფინანსებ ეს და ამის შესაძლებლობა გეძლევა და არ ახარ ოჯახზე დამოკიდებული, ძალიან კარგი პრიზი არის, მაგრამ მეორეს მხრივ ანუ მნიშვნელოვანი არის მონაწილეობაც უბრალოდ, იმიტომ რომ ეს მათ მისცემ შესაძლებლობას რომ უკ ეთესად გაერკვნენ, უნდათ თუ არა ამ სფეროში წამოსვლა, კარგი იქნება თუ არა წამოსვლა ამ სფეროში და შეხვდნენ ძალიან გამოცდილ ადამიანებს, რომლებიც თავიანთ ესე ვთქვათ, გამოცდილებას გაუზიარებენ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში არც ჩააბაროს მომავალში იმ ადამიანმა, რომელიც ამ კურსში მიიღებს მონაწილეობას, მაგრამ მეორეს მხრივ არის თუ არა სავალდებულო, რომ იმ ვრცელ ჩამონათვალში, რომელსაც აბიტურიენტები აკეთებენ, იყოს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი მითითებული ერთ-ერთი კონკურსი, რომელშიც
მონაწილეობა შეუძლია ყველას, ანუ აი ესეც გვიწერია, ვისაც უბრალოდ ბიზნესის მიმართულებით განათლების მიღება გადაწყვეტილი, რაც შეეხება თვითონ სასტიპენდიო ვაუჩერს, ანუ ამ სასტიპენდიო ვაუჩერის გამოყენება შეიძლება იმ შემთხვევაში, ნუ თუ ჩვენთან ჩააბარებენ, მაგრამ კონკურსში მონაწილეობისთვის არავის არ უმოწმობთ, რა აქვს შემოხაზული ან რომელ პროგრამაზე აპირებენ ჩაბარებას, ეს მათთვის არის გამოცდილება, ძალიან კარგი გამოცდილება, ამიტომ ესეთი ვეძახით ყველას, ვიწევთ ყველას მონაწილეობისთვის. Ну, ბიზნესებსაც დავველაპარაკოთ ამ ეტაპზე, ვისთან რა კომუნიკაცია იყო, ვინ გეგმავს, მეც მაქვს რაღაცა გარკვეული სიახლეები, რომელიც სტატებში გამგზავრებამდე ჯერ კიდე შეხვედრისასაც ჩვენ ერთმანეთში მოვითათფირეთ და დღეს არის თუ არა მზადყოფნა რომელიმე კომპანიისგან. ჩვენ გვაქვს რამდენიმე კომპანიასთან მოლაპარაკება, საერთოდ ყავს მეგობარი კომპანიები, რომლებიც დასაქმების თვალსაზრისითაც ძალიან გვერდში გვიდგანან და მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებაში გვეხმარებიან. ამ ეტაპზე მოლაპარაკებების პროცესში ვართ და უკვე მალე გვექნება პასუხები მათგან. ამიტომ დღეს რომელიმე კონკრეტული ესე გამოყენება ოფისგან თავშევიკავ, მაგრამ ის საპრიზო ფონდი, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა ამ კონკურსისთვის გამოყო, ეს არის დამტკიცებული, საკმაოდ სოლიდური საპრიზო ფონდი არის, ამიტომ ყველას ესე ვთქვათ, ველოდებით რომ მონაწილეობა მიიღოთ. თან ანა სანინოსთან გადავალ კითხვით, ეს ყველაფერი ისე ხდება, რომ ბიზნესი საკმაოდ ბევრ ფიდბექს იღებს, ანუ მინდა რომ მოკლედ ჩვენი პაკეტის შესახებ ფილეონის პაკეტზე ვთქვათ რა, რეალურად რომ ისინი საკმაოდ კარგი ხავერის იღებენ იმ კუთხით, რასაც ქვია სხვადასხვა პროდუქტები რომ. კი ბატონო, ანუ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, ანუ ჩვენ ყავს 15000 სტუდენტზე მეტი, ანუ ჩვენ ვაპირებთ რომ იმ კომპანიებს, რომლებიც ამ პროექტში ჩაერთვებიან, აქ არ გულისხმობ მხოლოდ სპონსორობას ან რაღაც პრიზის დაწესებას, არამედ ანუ თუნდაც გაზიარებას დიახ, ხო, ანუ იგივე მაგალითად პირველი დავალების ფორმატი რამდენიმენაირი გვაქვს, ეხლა ვცდილობთ გვინდა რომ იყოს ინდივიდუალური, იმიტომ რომ ჯგუფური დავალება პირველივე ეტაპზე არ არის სწორი მიდგომა, იმიტომ რომ შეიძლება ანუ არ მოხდეს სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება რიგ შემთხვევებში. ამიტომ შეიძლება თვითონ დავალებები მათი საჭიროებებიდან გამომდინარე, მათი კომპანიების საჭიროებებიდან გამომდინარე დავალებები მოიტანონ, რომელსაც განსახილველად მივცემთ აბიტურიენტებს. ან მათ შორის აი აქ სამდღიანი გასვლის პერიოდში წარმატებული кейსები ვისაც აქვს, ვისაც უნდა რომ თავისი ეს ცოდნა გამოცდილება გააზიაროს, სწორედ ამ ბიზნესებიდან წარმომადგენლებთან გვინდა რომ შეხვედრები შედგეს, ანუ ინტელექტუალურ მხარდამჭერებს უფრო მეტად ვეძებთ, ვიდრე რაღაცა კლასიკური გაგებით სპონსორობას, რაც მათთვისაც საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ადამიანები ანუ ბიზნესის განათლებას მიიღებენ, რეალურად მათი დამსაქმებლები უნდა გახდნენ ცოტა ხანში და აქედანვე თუ მათთან ურთიერთობას დაიწყებენ, მათთვის მომგონი სარგებელის მეტი არაფერი არ იქნება. კაი, კარგი, გასაგებია. ნინო, ჩვენ ასევე ვისაუბრეთ, ნუ ანაც პრინციპში სულ თქვენ ორთავენ ბოლომდე ხართ ფორბს თემატიკაში ჩართულები პარასკევის ლექციების გააქტიურებაზეც და იმ სპიკერებზე. ასევე მინდა აღნიშნო, ეს სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. უნივერსიტეტის ბაზაზე ჩამოყალიბდა ფორბსის კლუბი, რომელიც პირა გამოშვებით იწვევს ძალიან ცნობილ სხვადასხვა სექტორის, ასე ვთქვათ, წარმატებულ ადამიანებს, სადაც როგორც ილიაუნის სტუდენტებს, ასევე სხვა სტუმრებსაც უზიარებენ თავიანთ პრაქტიკულ გამოცდილებას, აძლევენ ძალიან საინტერესო რჩევებს და ხშირ შემთხვევაში ეს შეხვედრები ასევე არის ახალი იდეების და რაღაც ერთობლივი პროექტების გენერირების წყარო. ესეა, ნამდვილად. და გასწრება მარტო ილიაუნის სტუდენტებს. ნებისმიერ სტუდენტად გვაქვს ეს მიდგომა, რომ ანუ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ძალიან ბევრ პროექტს აკეთებს, ანუ ლიტერატურული კლუბი აქვს, ფორბსის კლუბი, მაგრამ ყველაფერს რასაც ვაკეთებთ არის ხოლმე საჯარო და მგონია რომ სწორედ ეს არის ის დიდი გავლენა, რომელსაც საზოგადოებაზე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ახდენს, იმიტომ რომ ეს საჯაროობა და ღიაობა, ანუ ცოდნის გავრცელების ძალიან კარგი შესაძლებლობა არის. ფორბსის კლუბზე მე არ შემიძლია რა ვთქვა, ძალიან ბევრ შეხვედრას ვესწრები, ჩემთვისაც ძალიან საინტერესო შეხვედრები არის, ანუ ეს სტუდენტებისთვის, ნუ ჩათვლით რომ აი მარტო სტუდენტებისთვის არის, ანუ ყოველას გამოადგება ალბათ იმ შეხვედრებზე დასწრება და ყველაზე მეტად რაც მომწონს არის რომ აი დისკუსიის კითხვა-პასუხის რეჟიმში ძალიან ხშირად თანამშრომლობის იდეა ჩდება, ანუ სტუდენტისგან წამოსული იდეა ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ შეხვედრა დაუნიშნავთ ან მსგავსი ინტერესის ადამიანთან დაუკავშირებიოთ ჩვენ სპიკერებს, ანუ ფორბსის კლუბის სპიკერებს, სტუდენტები, ამიტომ ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა. ჩვენ გქონდა საუბარი, კარგია რომ სულ რაღაც ერთი კვირის წინ
ამ თემაზე საუბრის შემდეგ რამდენიმე კომპანიასთან მოასწარი საუბარი და იგივე კომპანია ბიტვირისგან მისი წარმომადგენლისგან არის დასტური, რომ საუბარია ორი სტიპენდიის დაწესებაზე წლიურზე, ვიცი სხვა კომპანიების მზაობა. Ის რაც დადასტურებული მაქვს, უკვე შემიძლია რომ ღიად ვისაუბრო რემი ურომაშვილმა კომპანიის წარმომადგენელმაც და ჩვენმა პარტნიორმა ამასთან დაკავშირებითაც დასტური გააკეთა, იმიტომ რომ ბიტვირისთვის მნიშვნელოვანი ახალ ტექნოლოგიებში, როგორც ბლოკჩეინის ავანგარდში მყოფი კომპანია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩართული იყოს და ამიტომ მისთვის პატივია ილიას უნივერსიტეტის ამ პროექტის და ამ პროგრამის ნაწილი იყოს. კარგი სიახლეები გვაქვს ჩვენს, ანუ ერთი კვირის წინ დაშორებულებმა პროგრამის მოუყარეთ თავი და იმედი ამას კიდევ უფრო მეტად განვაცხოთ, რაც თავარია ჩვენმა მაყურებელმა და რადიომსმენელმა ბევრი რამ გაიგო, გაიგეს მთავარი გზავნილი, რომელიც მომდინარეობს ნინო პატარაიასგან, ილიას უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის დეკანი და ანა კვანჭილაშვილისგან, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ამავე უნივერსიტეტის. გაიგეს მთავარი, რომ ეს არ ეხება მხოლოდ ილიას უნივერსიტეტის სტუდენტებს. ეს არის ის გამონაკლისი, რომელიც არ არის გამონაკლისი ილიას უნივერსიტეტისთვის, რომელიც დაშვებულია ამ ყველაფრის ფარგლებში. ვიდრე დავიშვიდობებოდეს თუმარს, მე ვისარგებლებ მაინც შემთხვევით, ანა კვანჭილაშვილი არის დღეს ჩვენთან ერთად, მე გადაცემა დღეს ბენდუს დაბადების დღით დავიწყე. ანა წლების განმავლობაში მუშაობდა მასთან, მიუხედავად იმისა, რომ კახა ბენდუქიძის მასშტაბური ფიგურიდან გამომდინარე, არ იყვნენ ადამიანები ბევრი, რომელსაც საკმაოდ ახლო და ყოველდღიური ურთიერთობა უწევდა მასთან, ანას უწევდა. ეს იყო საკმაოდ საინტერესო და აქტიური ინტერაქცია მასთან და გამოცდილებაც, რომელიც ბევრჯერ გაუზიარებია ჩემთვის. ცხრაწლიანი. და მინდა რაღაც ორი წლის განმავლობაში მაინც რაღაც თქვა, ჩვენ რაღაც ეპილოგურ ნაწილზე გადავალთ 15 წუთში, როცა ზაზა აბაშიძესთან ერთად გავავლით ფექტ-ჩეკის თემას, მაგრამ აუცილებლად იქაც კახა ბენდუქიძეზე კიდევ ვისაუბრებ, მაგრამ რა იყო მაინც კახა ბენდუქიძე? მარტივად ერთ სიტყვაში გამოვხატავ, ესე იგი ამ სათქმელს, ანუ ზოგადად ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო ამ თემაზე და ცოტა ემოციური არის ხო? ერთი სიტყვით ვიტყვი სათქმელს, ალბათ ყველასგან მადლობა. ანუ მადლობა ამ ადამიანს ყველაფრისთვის, რაც ქვეყნისთვის გააკეთა, რასაც თავის უნივერსიტეტები დღესაც აკეთებენ და მადლობა იმისთვის, რაც ჩემთვის გააკეთა, იმიტომ რომ პრინციპში ყველაზე მეტი ცოდნა მე დავაგროვე მასთან მუშაობის პერიოდში, არც სწავლის პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად ვსწავლობდი, ყველაზე მეტი გამოცდილება, ყველაზე მეტი შრომა, ცოდნა მივიღე მისგან და ეს არის ფასდაუდებელი, ამიტომ დიდი მადლობა მას. ილიას უნივერსიტეტის ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენელს კიდევ ერთხელ მადლობა, ნინო პატარაიას და ანა კვანჭილაშვილს. გავიდეთ რეკლამაზე, სულ მალე დაგიბრუნდები. თავრობის მიმართ პრეზიდენტის კრიტიკას პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა, მან სხვადასხვა საკითხებთან ერთად ქვეყნის მთავარი ავტომაგისტრალის მშენებლობაზეც გაამახვილა ყურადღება. ციტატა: „წინა ხელისუფლების დროს ავტობანზე წელიწადში საშუალოდ 10 კილომეტრი გზაიგებოდა, დღეს კი ყოველწლიურად 28 კილომეტრი გზაიგება“, განაცხადა ირაკლი კობახიძე. ამ განცხადების სისწორე ფაქტმეტრმა გადაამოწმა, როგორია შედეგები, ამას ზაზა აბაშიძესთან ერთად გავარკვევთ და მის სტუმართან, ვერიკო სუხიაშვილთან, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსთან. მოგესალმებით. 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 გზები ვჭამოთ, ალბათ ეს ფრაზა ყველაზე ცნობილი იყო გასულ წლებში და ასფალტი. ან ასფალტი ვჭამოთ და განსაკუთრებით ძაფრად წინა ხელისუფლების კრიტიკოსები ამბობდნენ ხოლმე ამას. გზების საკითხი დღემდე რჩება ქართულ პოლიტიკაში დაპირისპირების საგნად, თუმცა ამჯერად პოლიტიკოსებს შორის თუ ნახოთ, ვინ არის ამ შემთხვევაში მართალი, ახლანდელი ხელისუფლება თუ ყოფილი ხელისუფლება, რომელმაც ოპოზიციაში გადმოინოს, რომ უკვე შევადაროთ, ვის დროს უფრო მეტი გზები დაიგო და რა ხდებოდა ამ ხრივ და ამაში გონი ვერიკო დაგვეხმარება, რომელიც უფრო დეტალურად გაგვარკვევს მართლაც სადმე შეიძლება თუ არა გზების ჭამა. და არის იმ სტატიის ავტორი. გზების ჭამა ნამდვილად არ შეიძლება, მაგრამ შევეცდები მიმოვიხილოთ რა სიტუაცია. კი, ტენდერების ჭამა ნამდვილად შეიძლება.
როგორც უკვე აღნიშნეთ, ირაკლი კოპახიძემ ჩქაროსნული ავტომაგისტრალზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ის ხელისუფლების პირობებში გაცილებით უფრო მეტი გზა იგებოდა, ვიდრე წინა ხელისუფლების პირობებში. ჩვენ ცოტა ზოგადად წინ დავიწყოთ საუბარი. ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა 2006 წელს დაიწყო, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში და მისი სიგრძე დაახლოებით 380 კილომეტრია და 2006 წლიდან დღემდე სულ დაგებული არის 164 კილომეტრი გზა და აქედან წინა ხელისუფლების პირობებში დაგებულია 68 კილომეტრი გზა და ახლანდელი ხელისუფლებამ მოახერხა და 96 კილომეტრი გზა დააგო. მაგრამ ჩვენ გარდა იმისა, რომ კილომეტრებში შევადარეთ დაგებული გზები, ასევე გამოვითხოვეთ გზების ფართობი, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვიცით, რომ ჩქაროსნული ავტომაგისტრალი რამდენიმე ზოლისგან შედგება. ზოგ შემთხვევაში არის ორზოლიანი გზები და ხშირ შემთხვევაში გვაქვს ოთხზოლიანი. ამიტომ მნიშვნელოვანია ფართობებში როგორ გვაქვს სიტუაცია. როგორც გაირკვა, წინა ხელისუფლების პირობებში დაგებული იყო 1567-1450 კვადრატული მეტრი ფართობის გზა, ხოლო ახალმა ხელისუფლებამ დააგო 1215-1900 კილომეტრი გზა. მაგრამ, ნუ რა თქმა უნდა, განსხვავება არის, მაგრამ ეს იმითაც არის განპირობებული, რომ ახალ ხელისუფლებას მოუწია 4 წელიწად და ცოტა მეტი პირობებში გზის დაგება და წინა ხელისუფლება, ნუ გაცილებით უფრო დიდი ხნის განმავლობაში აგებდა ამ გზას. ახალი ხელისუფლება აღარ არის, საერთოდ ცოტა ჩემთვის გადღემდე გაუგებარია, რატომ უნდა ვადაროთ წინა ხელისუფლებას სულ გაკეთებული საქმეები, ცოტა უკვე ალბათ რაღაცა სხვა იმაზე უნდა გადავიდეთ და უკვე ალბათ ვისაუბროთ იმ 5 წლის განმავლობაში რა კეთდება და დავივიწყოთ ეს 9 წინა წელიწადი. ნუ ამის ინიციატორები თვითონ პარლამენტარები არიან, იმიტომ მარტო ამ რეჟიმში არის ყველა ის. კი, რა თქმა უნდა, მაგ გარმოდის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უკვე მოსახლეობისთვის აღარ არის საინტერესო წინა 9 წელზე საუბარი და უკვე სხვაზე უნდა გადავიდეთ. რაც კონკრეტულად ამას ამისი ეხება. ის გამოც ნახევრად კი, არ დაუწერეთ, ერთერთი მიზეზი იყო ის, რომ მოქმედი ხელისუფლების მიერ დაწყებული გზის დაგება წინა ხელისუფლების ინიციატივა იყო და ჩადებული იყო სამეზე ერთერთი კრიტერიუმი. კრიტერიუმები რის გამო პრინციპში კობახიძემ ვერ აიღო სიმართლე, თორემ როგორც ნახეთ, პრინციპში მართლაც მოქმედი ხელისუფლების პირობებში უფრო მეტი გზა დაიგო, თუმცა რიცხვებში ზუსტად არ ამთხოვა, როგორც ჩვენ ზუსტად გამოვითვალეთ საშუალო წინა ხელისუფლება აგებდა 11.3 კილომეტრ გზას და ახალი ხელისუფლების პირობებში თუ აი ამ სამთვეს არ ჩავთვლით დაახლოებით 24 კილომეტრი გზა იგება წელიწადში. ჩვენ ნახოთ სიმართლე, იმიტომ დავწეროთ, რომ როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, გზებზე მშენებლობა რა თქმა უნდა დაწყებული იყო და ის უნდა გაგრძელებულიყო, არ გაჩერდებოდა, ხო? დაახლოებით მშენებლობა მიმდინარეობდა თუ სწორად მახსოვს 2,800,000 კვადრატულ მეტრზე მიმდინარეობდა მშენებლობა. ეს მოკლედ ჩაბარდა ახალ ხელისუფლებას და გააგრძელეს ამ გზებზე მშენებლობა და რა თქმა უნდა ეს ტემპის დაჩქარებას ხელშეუწყობდა და მე კიდევ ვიძახი, ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ გრძელდება ეს საქმე და არა კილომეტრებში და მეტრებში შედარება, ვინ რამდენი გზა დააგო, მაგრამ რადგან კონკრეტული განცხადება ამ შინაარსის იყო, რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებით წავედით და შეუდარეთ ასე ვთქვათ გაწეული საქმიანობები. ანუ რეალურად ისე მოკლედ რომ შევაჯამოცავით, ორჯერ მეტს აგებს ორჯერ მეტს, კი, როგორც მართლაც სტატისტიკაში მეტს, კი, ორჯერ მეტს კილომეტრებში აგებს, თუმცა თუ კვადრატულ მეტრ შევადარებთ, მთლად ორჯერ მეტი არ გამოდის, უფრო ნაკლები გამოდის ფართობის მიხედვით. მაგრამ კიდევ ვიძახი, რომ ნამდვილად გრძელდება მუშაობა და ეს არის ალბათ ჩვენთვის ყველაფერს საინტერესო, ვიდრე კილომეტრების გაზომვა და ამიტომ და
ჩაუწერეთ ზუსტად კობახიძეს ნახევრად სიმართლე, იმიტომ რომ ქსელის ნაწილზე მუშაობა დაწყებული იყო და ამიტომ მათ უფრო ასე ვთქვათ იოლად გააგრძელეს საქმიანობა, თუმცა რა თქმა უნდა მათ წულებს არ გუკარგავთ არანაირად, უბრალოდ ვიძახით რომ ამ ტემპის დაჩქარების წილი წინა ხელისუფლების მუშაობაც იყო და ამან განაპირობა ალბათ უფრო მეტად, რომ ამათმა უფრო მეტი საქმის გაფორმება. ერთი შეხედვით ახლა მეც რო გადავიკითხე სტატია, ვფიქრე ცოტა ზედმეტად კრიტიკული ხო არ არის მეთქი ნახევრად სიმართლე, მაგრამ ეს რიცხობრივი უზრუნველყოფაც იყო მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ვიმუშავეთ ამ ავტობანთან დაკავშირებით, ბევრი სტატია გვაქვს დაწერილი და ავტობანის მსვლელობის დრო ზოგიერთ მონაკვეთზე ასე ვთქვათ გეგმასთან ჩამორჩენებიც ჰქონდა ახალ ხელისუფლებას, განსაკუთრებით პრობლემური იყო ეს ტაფონის გზა, რაც სტატიაში ამოვიკითხე, ის რაც ერთი ბძანეთ ახლა, რომ დაწყებული იყო და განაგრძეს და 3 თვე 2017 წლის, ხო, ამანაც დრამატულად წლის, კი, არა, ამანაც კი, რა თქმა უნდა, და კიდე ჩვენ კიდე ვიცახი, რომ გქონდა სხვა სტატიებზეც ნამუშევარი და ჩამორჩენები ამ ხელისუფლებასაც ჰქონდა, თქვათ, ხო, აღდგეგმა, რომ თანხების ბოლომდე ხარჯვა იყო, როდესაც ბიუჯეტიდან გამოყოფილია თანხა, ბოლომდე ათვისებული თითქმის არც ერთ წელს არ იყო და რაღაცა თანხა ყოველთვის რჩებოდა ამ ხელისუფლებას აუთვისებელი. მეორე უკიდურესობა. და ამანაც განაპირობა ზუსტად ჩვენ ეს ვერდიქტი, რომ ნახევრად სიმართლე დაუწერეთ. და პრინციპში კობახიძეს ოდნავ პატარა შეცდომა თუ ყველა 4 კილომეტრი მაინც მიამატა ყოველწლიურ. მართველი პარტიის ლიდერშიპი პარლამენტის თავმჯდომარე და ცოტა არა, სხვათა შორის ახლა 4 კილომეტრის მიმატება ის არის. ისეთები გვსმენია და გვინახავს თუნდაც ფაქტობრივად, რომ ხელები წაგუწევია, მართლა შეიძლება შეგეშვა. თლიანი სამუშაოები დაგებული გზაც შეიძლება ჩათვალა და არა ის, რომელზეც უკვე გახსნილია მოძრაობა. ესეთებიც არსებობს, დაგებული 182 კილომეტრზეა, მაგრამ ჩვენ მხოლოდ იმის ვიანგარიშეთ, რომელზეც უკვე მოძრაობა გახსნილია. შოთა რამდენი ვიწოლეთ ეს გზების ამბავზე? ხო, ბევრი იყო ხო წოლება? კი, იმიტომ რომ თქმის შეუძლებელი. ხო, ჩვენ არ ვეცით რამ ხელა გზები გვაქვს ზოგადად ქვეყანაში. აა, თulisas? კი. ხო, ნუ ამ შემთხვევაში ზაზა როგორცაც უკვე gare დამკვირვებელი, fact check-ის მიმართულებით და საკუთარი პლანგვის დეტექტორის გამკარგავი შოთასთან და პარტნიორებთან ერთად ამას ითვლით მე როგორც? კი, ეგ ამბავი იყო ეს. და ქართულ და ამიტომა? იმიტომ რომ პრინციპში არ არის ესეთი ერთიანი ინფორმაცია, რამდენი გზა გვაქვს თუ რამ ხელა გზა გვაქვს, იმიტომ რომ ნაწილი გზების დეპარტამენტის კომპეტენციაში არის, ნაწილი კონკრეტული გამგეობებისა და ადგილობრივი თვითმმართველობების, ამიტომ რთული არის გამოყვანა თლიანი რიცხვით და დაახლოებით უიანგარიშო. აი, რაღაცას მოიფიქრე, მოუსვენარი ბავშვი ხართ. მადლობა ზაზა აბაშიძეს, უმრავლესი მადლობა ერიკო მობზანებისთვის. დარწმუნებული ვარ, ფექტჩეკი კიდევ გაგვახარებს. საინტერესო ანალიტიკით და სტატიებით, რომელთაც ოთხს იქნება. ფლანგვის დეტექტორი, რომელიც აქ დაანონს, რომელიც უჩემო დაანონს და წინა ხუჩავდა და ძალიანაც გამიხარდა ეს ყველაფერი. დარწმუნებული ვარ, ისე ამოიქმნება, რომ არანაკლებ საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. მეტია და წარმოდებებს გისურვებ. საზდავერიკოს ახლა ექნება საშუალება, რომ ვიდრე მას გავაცილებთ, დათქმნენ ბექა აბასიკაძის ნარატივი, თუმცა მანამდე დასაწყობი კიდევ არის, რომ შოთას აქვს ეს ვიდეოც მომზადებული, რომ ის ხილვაც მე მგონი ახლა შეგვიძლია. ექსუ აღარ მახსოვდა. ხო, მე მგონი თუ ჯერ მაინც ბექა გამარჯობა. მგონი ბექასაც გაცელებული უნდა ქონდეს. მოგესალმებით, კუთხეში დავჭიქი. ეხა ფეხბურთზე დაიწყეს ეს ესენი ლაბარაკი. ეხა ფეხბურთზე შეიძლება კუთხეში დავჭიქი. კუთხეში დაჭიქი. კუთხეში. სწორად ეს ლუის ენრიკეს ავა. ეს როგორც იუვენტუსის ფანის თავის გამარჯვება. არა, უშოს. თუ ყველაფერი ხდება. გვალია. თუ გვალია. ბარსელონაზე შეჭდებოდა კიდე რა არგუმენტებია. უნდა წააგოს რომ ფელიქსივი წარმოდგეს. მომავალ წელს აი დაიმატებს ახალ ფეხბურთელებს მწუწნავს და ერთადერთი აი ხა ძალიან დამამცირებელი ამას ვეთქვი. ახალ ფეხბურთელებს აი 10 წელია ტოტალიზატორში არ შესულვარ და ეხა ერთხელ იმას ხენი და ეგეც ფაშასთან ამდენ დავდე და მოვიგე ჰანდიკაპზე წინააღმდეგ.
კარგი, საქმის კურსი ძალიან დაგვაინტერესა, საკმაოდ საინტერესო ანონსი. გულისხმობ, რომ ისეთ კომპაქტური იყო, მაგრამ კალაძის განცხადება ჰუდონხესთან დაკავშირებით, ისეთი მნიშვნელოვანი იყო, რომ მოგვაქვს გურჩევნი სახელმწიფო მიმართ. იყო ამაზე ჯორები და ტრანსელექტრიკას ტექნიკური დირექტორის კომენტარის ქონდა, რომელიც აცხადებს, რომ ის არ არის საქმის კურსი. სატელეფონო სატელეფონოს კომენტარი იყო, თუმცა ეს მაინც გადასაწყვეტია კომპანიის და მთავრობის შეთანხმების საფუძველი, ეს რას ნიშნავს? მოგვაქვს პროექტი, განახორციელებს თუ რა სახელმწიფო ინვესტორის გარეშე ზოგადად ამ პროექტს? ამაზე ვისაუბრებ ზუსტად 15 საათზე. ასევე თხილი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქტი საქართველოსთვის. თხილის ექსპორტი განახევრებულია და შემცირებულია, შემცირების მიზეზებზე ვისაუბრებ ასევე ზუსტად 15 საათზე. კიდევ თემები, რომლებიც დღის განმავლობაში განვითარდება ეკონომიკაში და ბიზნესში, ჩვენი ჟურნალისტები მუშაობენ თქვენთვის ზუსტად 15 საათზე, რომ ჩაგეყვანონ საქმის კურსში მიმდინარე აქტუალური მოვლენებისა. პრინციპში შეგვიძლია ნახოთ ვიდეო ანონსიც, რომელიც დარწმუნებული აქამდეც გავიდოდა საქმიანების მაყურებლებისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ ნახოთ. ინვესტორ კომპანიასთან ჩვენ გვაქვს შეთავაზება ის, რომ პროექტი წამოიღოს სახელმწიფომ. რას ნიშნავს პროექტის წამოღება და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ სახელმწიფო აპირებს ჰუდონხესის პროექტის ინვესტორის გარეშე განხორციელებას? ბოლო ინფორმაციით დღის 3 საათზე. საქართველოდან თხილის ექსპორტი მკვეთრად შემცირდა. ექსპორტის კლების მიზეზები საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. გეთვალოდებით საქმის კურსს 3 საათზე, საღამოს შემოჯამებულ გამოშვებას უკვე 11-ის ნახევარზე და იქამდე შოთას დღის ვიდეოსაც გავეცნობით, რომელიც მართლა დაიწყო, მაგრამ ვინში არჩეს? თქვენი აზრით, რომელია მსოფლიოს ყველაზე პოპულარული საოპერაციო სისტემა? იგულისხმება კომპიუტერული საოპერაციო სისტემა. აღარ არის Microsoft Windows-ი. Google-ის Android-მა ისტორიაში პირველად აჯობა Microsoft-ის Windows. ახლა ის ყველაზე ხშირად გამოყენებადი საოპერაციო სისტემა სხვადასხვა device-ებით ინტერნეტ მომხმარებლებს შორის. ყველაზე პოპულარული საოპერაციო სისტემების 4-ეული ასე გამოიყურება: Android-ი თითქმის 38%, Windows-ი ოდნავ ნაკლებით, iOS-ი 13% და OS X-ი 5%. Windows-ი ბაზრის დომინანტი იყო 1980 წლის შემდეგ, ხოლო Android-ის 5 წლის წინ საერთო გლობალური მოხმარების წელში მხოლოდ 2.4% ეკუთვნოდა. Android-ს კარგად წაადგა smartphone-ებისა და აზიური ბაზრების განვითარება, Windows-ი ლიდერია ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაში, მაგრამ აზიაში Android-ს ბაზრის 52%-იანი წილი ეკუთვნის, Windows-ს კი 30%-ზე ნაკლები. სოფლიო ეკონომიკური ფორუმის ვიდეო, როგორც ვიხედავთ. ესე იგი, გავრელა smartphone-ების რაოდენობა ზუსტად. არა, მთავარი smartphone-ებია და არა ეს კომპიუტერი. და ნუ კიდე ერთი მომენტია, რომ კიბერ მეკობრეობა ახლა რო არ ჩავთვალოთ, ალბათ გამოვა, რომ Microsoft-ი ისო მეტია და Android-ზე ვერანაირ მეკობრე ვერ იქნება ტელეფონს კითხულ ყიდულობ ოფიციალური საოპერაციო სისტემით და ნუ თუ ჰაკერი არ არის სამნიან მოასწრებ, მაგრამ ანუ კომპიუტერებში ჯობნის ჯერ კიდე Windows-ი თან სერიოზულად და რაღაცა ნახე ამასთანა ეგ სტატისტიკა, თუმცა მინდა რომ მაინც მე კიდე გადავხედე. კარგი, უნდა გავიდეთ ჩვენ ახლა უკვე დასასრულისკენ. მადლობა ყველას, მადლობა ანას, შოთას პარტნიორობისთვის. ბექას წარმატებებს უსურვებ. დარწმუნებული ვარ, რომ ისე წყობრა ჩააყენებს ყველა საქმის კურსში, როგორც ამას ახერხებს ყველა სამუშაო დღეს ქუჩაბათის ჩათვლით. პარასკევს კი ყველანი ველით ხოლმე როგორც ესე ანალიტიკას. საქმეინდილა ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალდილის 8 საათზე შევხვდებით. ახლა კი გელით განცალაღიძის ნარატივი, უფრო სწორად ქალების ნარატივი განცალაღიძესთან ერთად, საკმაოდ საინტერესო სტუმრებით და გარე ლოკაციიდან იქნება მთლიანად ჩვენი სტუდია გატანილი. ეს კიდევ ერთი და მორიგი თამამი ექსპერიმენტი, რომელსაც ჩვენი ტექნიკური გუნდი ჩვენია და გამკვიდრებს. დავით ქართველიშვილს სხვა ნაჩუბის დაწერა. საპატრობებით და წარმატებებით ჩვენ ყველას ყველამდე.